ბატონებო და ქალბატონებო, მოგესალმებით. ძალიან სასიხარულო დღეა ყველა ჩვენთაგანისთვის, ყველას ვისაც აქ ხედავთ. ეს იმას ნიშნავს, რომ არა მარტო მუზეუმს ყავს ბევრი მეგობარი, ქართულ მეცნიერებას ყავს ბევრი მეგობარი და როდესაც მეცნიერებას ყავს მეგობრები, ეს იმას ნიშნავს, რომ ქვეყანაში აქტიური ცხოვრება გრძელდება და წინსვლა არის. და ალბათ ყველა ჩვენთაგანი იმისთვის არის დღეს შეკრებილი, რომ კიდევ უფრო ახალი ვისწავლოთ, ახალი გავიგოთ. ჩვენ არ აგვაქვს იმის პრეტენზია, ბუნებრივია, რომ დღეს ყველას ისე დავგვირთავთ იმდენი ფაქტებით, რომ უცებ ყველანი გავხდებით ძალიან ჭკვიანები. ჩვენ ძალიან გვიხარია, რომ დღეს ჩვენ შეგვიძლია მოგესალმოთ თბილისის ისტორიის მუზეუმში, რომელიც ისტორიულად გახდათ ქარვასლა. ქარვასლა არის ყოველთვის სხვადასხვა ფუნქციების გადაკვეთის ადგილი და აგრეთვე შეხვედრების ადგილიც და ალბათ სასიამოვნო და მნიშვნელოვანი ტრადიცია იწყება აქ, რომ აქ იყოს სწორედ ამ ადგილას იყოს ისეთი ლექციები, რომელიც ასევე გადაკვეთაზე არის. დღეს მეგონი ბატონ გიადვალს და ბატონ ზაზა კოკაიას წარდგენა არ ჭირდება, ყველანი თქვენ იცნობთ, ეს მსოფლიო რანგის მეცნიერები გახლავან და ჩემთვის ძალიან დიდი პატივია, რომ ჩვენ სამნი უკვე დღეს მესამედ ვატარებთ ლექციებს, საჯარო ლექციებს, რომელთა მიზანი გახლავთ ის, რომ ყველამ კიდევ ერთხელ ვიფიქროთ, რამდენად საჭიროა მეცნიერება, ვიმოგზაუროთ მეცნიერების სამყაროში. ეს ლექციები სხვადასხვა ფორმატის გახლავთ, დაიწყო მუზეუმის აუდიტორიაში, მერე იყო მუზეუმის შიდა ეზოში, დღეს გახლავთ აქ. საერთო გახლავთ ის სამივე ლექციის, რომ ჩვენ საუბრობთ საკუთარ კვლევებზე. დღესაც თქვენ საშუალება მოგეცემათ, გაიგოთ ახალი, რასაც ჩვენ თითოეული ჩვენთაგანი ატარებს, მოგიყვება სრულიად ახალ მონაცემებზე. ბატონ ზაზას ჰქონდა ძალიან დიდი წარმატება შარშან ხო ჟურნალ Science-ში მათი ჯგუფის ახალი სტატია. ჩვენ ჯგუფსაც პატარ-პატარა წარმატებები აქვს და აგრძელებს. ასე რომ დღეს ჩვენი მიზანი არის კიდევ ერთხელ მოგიყვეთ რას ვაკეთებთ. კიდევ ერთხელ გითხრათ, რომ ჩვენ ყველას ეს გვჭირდება. გვინდა გითხრათ ის, რომ დიდი მეცნიერება ხდება როგორც იმ უდიდეს სამეცნიერო კვლევით ცენტრებში, სადაც მუშაობს ბატონი გია, როგორც არის CERN და Max Planck-ის ინსტიტუტი, ისევე დიდ ევროპულ ცენტრებში, როგორც არის ლუნდის უნივერსიტეტი, მუშაობს ბატონი ზაზა, მაგრამ დიდი მეცნიერება შეიძლება შეიქმნას საქართველოშიც, პატარა ქვეყანაში და ისეთ დარგში, რომელიც ძირითადად ყველას წარმოდგენილი გვაქვს, როგორც ყოველდღიური, ჰუმანიტარული და ასე შემდეგ. ჩვენ ძალიან გვინდა, რომ გაჩვენოთ, რომ მეცნიერებებს შორის საზღვარი არის პირობითი და საერთოდ რაც უფრო მეტად შევძლებთ ჩვენ ჰუმანიტარული მეცნიერებების და ზუსტი მეცნიერებების დაკავშირებას, დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრად მეტ წარმატებებს მივაღწევთ. ხა მე სიტყვას გადავცემ ბატონ გიადვალს, რომელიც არის პირველი სპიკერი დღევანდელ დღეს. ძალიან კარგი. ჩართულია ხო? დიდი მადლობა, მოგესალმებით სულ. მე მინდა სანამ დავიწყებ პირველ რიგში მადლობა გადაუხადო ორგანიზატორებს, ბატონ დავიდს, ასევე მე აქ ვარ გოეთეს ინსტიტუტის მოწვევით ჩამოსული, შესაბამისად ისინიც გამოდიან უნებურად სპონსორები ამ ლექციის. დღევანდელი ლექცია იქნება როგორც იყო ნათქვამი, ეს არის საჯარო ლექცია, რა თქმა უნდა, პოპულარულად ჩვენ ვესწრებით რაღაც იდეების კომუნიკაცია გავაკეთოთ, მაგრამ ასევე სპეციფიკა იქნება, რომ ეს იქნება იდეები, რომელიც იმყოფება ზუსტად დღეს კვლევის ზღვარზე. ანუ ეხლა ხდება ამ იდეების, ამ შედეგების მოპოვება. ამ თვალსაზრისით ასე ვთქვათ, ისეთია, ცოტა სხვა კუთხეა, ანუ ეს არ არის რაღაცა უკვე ძველი რაღაც არტეფაქტების მიმოხილვა მუზეუმივით, არამედ რაღაცა თვითონ ბრძოლის პროცესის გავხდებით თანამონაწილე. მოკლედ, ეხლა ერთი რაღაცა მინდა ვთქვა, რომ ჩემი კოლეგების
სურათები არის გაცილებით უფრო კაი ხარისხის, ამიტომ ჩემს სურათებს არ შეგაშინოთ. თუ გაუძლებთ ამ ჩემ მოხსენებას, მე ფანტასტიკური ვიზუალური გელოდებათ. მე ვარ ლუდვიგ მაქსიმილიანის უნივერსიტეტის და მაქს პლანკის ინსტიტუტის და ასევე ნიუ-იორკის უნივერსიტეტის წარმომადგენელი მეცნიერი. ეს იქნება როგორც ვთქვი ახალ იდეებზე, ჩემს კოლეგებთან ერთად, განსაკუთრებით ცეზარ გომესთან და სხვებთან. ეხლა ეს ლეიტმოტივად აი ამ ჩვენ სამ ლექციას გასდევს მეხსიერება. ანუ მეხსიერება რა არის? ეს არის ინფორმაციის შენახვა და შემდეგ პროცესირება და მოპოვება. მე ვილაპარაკებ სამყაროს მეხსიერებაზე. ანუ იმ მეხსიერებაზე, რაც სამყაროს გააჩნია, მაგრამ ვილაპარაკებ ძალიან საინტერესო ფორმაზე მეხსიერების, რომელსაც ქვია კვანტური მეხსიერება. ეს სამყაროსთან მიმართებაში სრულიად ახალი იდეებია. ფიზიკაში არსებობს ორი დომენი, ასე ვთქვათ. ფიზიკის თვითონ მეცნიერებაში ჩვენ განვასხვავებთ ორ დომენს. ეს არის კვანტური და ეგრეთ წოდებული კლასიკური. ეს მათ ამ ორ დომენს განსაზღვრავს ეს სიმბოლო, რომელსაც ქვია პლანკის მუდმივა, ეგრეთ წოდებული h-ბარი და პლანკის მუდმივა არა ნულია, მაგრამ ძალიან პატარაა. შესაბამისად, გარკვეული სისტემებისთვის, დიდი სისტემებისთვის შეგვიძლია ის მიახლოებით ნულად ჩავთვალოთ. აი ესეთი სისტემებში, სადაც პლანკის მუდმივა შეიძლება მიახლოებით ჩაითვალოს ნულად, ესეთ სისტემებს ქვია კლასიკური სისტემები. ეს არის ყველა ის სისტემა, რომელზეც დაფუძნებულია ჩვენი ყოველდღიური ინტუიცია და გამოცდილება. აი მაგალითად, ჩვენ ვართ კლასიკურად მოაზროვნე არსებები. ეს მაგი და დედამიწა და ასე შემდეგ, ეს ძალიან კარგ მიახლოებაში კლასიკური ობიექტებია. მაგრამ არსებობს კვანტური სამყარო, ეს სინამდვილეში სამყარო კვანტური, იმიტომ რომ არსებობს ეს მუდმივა, რომელიც ნულისგან განსხვავდება, ეს h-ბარი. ეხლა სტანდარტული პასუხი თქვენ რომ ვიღაცას კითხოთ, რა არის კვანტური, ხო? როგორია კვანტური სისტემები? სტანდარტული პასუხი არის, რომ კლასიკური კანონები, ფიზიკის კანონები მოქმედებს მაკრო სამყაროში, ანუ მაკროსკოპული ობიექტების სამყაროში, დიდი ობიექტების სამყაროში, ანუ იმ ობიექტების სამყაროში, რომლებიც შედგება ბევრი შემადგენლისგან. მაკროსკოპული ობიექტი ეს არის ობიექტი, რომელსაც გააჩნია ბევრი შემადგენელი ნაწილი. მაგალითად, დავუშვათ ეს მაგი და შედგება ძალიან ბევრი ატომებისგან და მოლეკულებისგან და შესაბამისად ეს მაკროსკოპულია. ასევე ყველა ჩვენთაგანი, ჩვენ მაკროსკოპულები ვართ. და კვანტური დომენი ეს არის სტანდარტული პასუხი იქნებოდა, რომ მაკროსკოპული სამყარო არის კლასიკურად ძალიან კარგ მიახლოებაში და კვანტური ეს არის მიკროსამყარო, ანუ ელემენტარული ნაწილაკები. მაგალითად, ელექტრონები, ფოტონები და ასე შემდეგ, ისინი ემორჩილება კვანტური მექანიკის კანონებს. ანუ რაც უფრო ვამცირებთ ელემენტარული შემადგენლების რაოდენობას, მით უფრო სისტემა ხდება უფრო და უფრო კვანტური. ახლა რას ნიშნავს ეს კვანტურობა და კლასიკურობა? კლასიკური ფიზიკა გვეუბნება, რომ არსებობს რეალობა და ეს რეალობა, სისტემა მაგალითად ან რაღაც აღიწერება გარკვეული პარამეტრებით. ანუ ამ რეალობას ჩვენ რაღაცნაირად ავხსერთ. საბუღალტრო დავთარი გვაქვს და იმით ავხსერთ. იქ რაღაც პარამეტრებია. მაგალითად, ეს პარამეტრები არის კოორდინატები და იმპულსები. საერთოდ ჩვენთვის მოხერხებულია ეს პარამეტრები, კოორდინატები, იმპულსები, ამაში ალბათ ევოლუციურიც არის რაღაც, ალბათ ბატონ დავითს ბატონ ზალს ეს უკეთესად ესმით, იმიტომ რომ რატო კოორდინატები და იმპულსები? იმიტომ რომ თელი ცხოვრება, თელი ჩვენი ევოლუცია ჩვენ ან ვიღაცისგან გავრბოდით, ან ვიღაცას მივსდევდით, ხო? და ესე იგი, გვაინტერესებს ვინ სად არის და საით მოძრაობს. მაგას არ აქვს მნიშვნელობა, მოკლედ ეს პარამეტრები შეგიძლიათ სხვადასხვანაირად შეარჩიოთ, მაგრამ კლასიკური ფიზიკა ეფუძნება პოსტულატს, რომ ესე იგი ამ პარამეტრებს მათ გააჩნიათ თავისთავადი ზუსტი მნიშვნელობები. ანუ ეს არსებობს ობიექტურად, იმის და მიუხედავად დამკვირვებელი არსებობს თუ არ არსებობს. ესე იგი, მთვარე მაგალითად არსებობს და მას აქვს ძალიან გარკვეული კოორდინატები და იმპულსები და ასე შემდეგ. იმის და მიუხედავად მე იმ მთვარეს ვაკვირდები თუ არ ვაკვირდები. ეს არის ამოსავალი კლასიკური ფიზიკის.
და მართლაც უმეტესობა შემთხვევაში მაკროსკოპული ობიექტებისთვის ეს ზუსტად ესეც არის. ეხლა პრინციპში თქვენ არ იცვლებით იმისგან გამომდინარე, მე თქვენ გიყურებთ თუ არა. ნუ ეს ბუნებრივია, რომ ასე ეს აბსოლუტურად ეთანხმება ადამიანის ინტუიციას. ნუ მაგალითად, თუ კატა არის ოთახში, ეგრეთ წოდებული შრედინგერის კატა, ნუ კატა არის შეიძლება იყოს რაღაც ერთ გარკვეულ კლასიკურ მდგომარეობაში, ანუ არ იყოს ცოცხალი, ან იყოს მკვდარი. ბუნებრივია. ასევე პიროვნება შეიძლება იყოს ან ზეზო, ან მზია. და ასე შემდეგ, ხო? კვანტური მექანიკა ამ ცნებას მთლიანად ცვლის. ეს არის კაცობრიობის აზროვნებაში ერთ-ერთი მონაპოვარი, უდიდესი მონაპოვარი, რომელიც გასული საუკუნის დასაწყისში შეიქმნა. ძირითადად გერმანული სკოლის, გერმანულენოვანი სკოლის გარშემო, ნუ დანიურიც ასევე. კვანტური მექანიკა იძახის, ნუ ბევრ რაღაცას იძახის, მაგრამ ეხლა იმის დრო არა მაქვს, მე ყველაფერი მოყვე, რა თქმა უნდა, ამ ლექციაში, მაგრამ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რასაც კვანტური მექანიკა გვეუბნება, ეს არის ახალი კონცეფცია, სუპერპოზიციის პრინციპი. ანუ სისტემა, ნებისმიერი სისტემა, იგივე შრედინგერის კატა თუ ვინც იქნება, აღიწერება რაღაცა მდგომარეობით, ამ მდგომარეობას როგორც ესე აღნიშნავთ, ეს დირაკის აღნიშვნაა, ეგრეთ წოდებული ბრადაკეტ ვექტორებით, რაღაც ფსი მდგომარეობა და ეს მდგომარეობა შეიძლება იყოს ორი ან რამდენიმე მდგომარეობის სუპერპოზიცია. ანუ ერთდროულად სისტემას გააჩნია ორის თითქოს ურთიერთგამომრიცხავი თვისება. ხო? ეს რაღაცა წონით შედიან, ეს არ არის ჩვეულებრივი რიცხვები, არის კომპლექსური რიცხვები, მაგ ტექნიკურობაში არ ჩავძვრები და ალბათობების ჯამი რა თქმა უნდა ერთია. ანუ მაგალითად შეიძლება რომ ალისა, მაგალითად თქვათ ეს არის ალისა პიროვნება და ეს არის ალისონი, მისი ტყუპისცალი თქვათ. ანუ ალისა შეიძლება იყოს პიროვნება შეიძლება იყოს სუპერპოზიციაში ორი მდგომარეობის. ალისა 50% ალბათობით და ალისონი 50% ალბათობით. ანუ ეს არის ძალიან ნიშნულოვანი და ფაქიზი კონცეფცია, ეს არ არის უბრალოდ ის, რომ მაგალითად მე კამათელს ვაგდებ და რაღაც ალბათობით ვარდება ან არეოლი, ან რეშკა, ან გერბი, ან რასაც უძახით. არამედ ეს არის ფუნდამენტური თვისება აი ამ მდგომარეობის, რომ ის არის სუპერპოზიცია. რაღაცა გარკვეული წონით. ეს წონები განსაზღვრავს ალბათობას. ეხლა, როდესაც მე ვაკეთებ დაკვირვებას აი ამ ობიექტზე, ეს ობიექტი ყოველი დაკვირვების შედეგად კოლაფსირებს ერთ-ერთ მდგომარეობაზე. ანუ დაკვირვების შედეგად მე ყოველთვის ხედავ ან ალისას, ან ალისონს მაგალითად. ან შემიძლია ისე გავაკეთო დაკვირვება, რომ რაღაც კონკრეტული სუპერპოზიცია დავინახო მაგათი. ნუ ასევეა ზუსტად ესე იგი შეგიძლიათ დაუსრულოთ და გააგრძელოთ, შეიძლება იყოს ორი ან მეტი მდგომარეობის სუპერპოზიცია, მაგალითად პიროვნება შეიძლება იყოს ზია და ზეზო სუპერპოზიციაში ორის. ეს ამას არაფერი საერთო არ აქვს იმასთან, რომ ჩვენ ადამიანს აქვს სხვადასხვა საწყისები, ხო? ეხლა ვიზახით, რომ თვისებები გვაქვს რაღაც გარდამავალი. ამას არ გულისხმობ მე. გულისხმობ, რომ ეს არის მართლა სუპერპოზიცია ორი მდგომარეობის. და ასევე შრედინგერის კატა და ეს იყო ცნობილი შრედინგერის მიერ შექმნილი ცნობილი ესეთი აგერს წოდებული პარადოქსი, ნუ სიამდვილეში არაფერი პარადოქსი არ არის. როდესაც ნუ ძალიან დიდი პოპულარობა მოიპოვა, როდესაც ოთახში არის კატა და არის რაღაცა ალბათური პროცესი, კვანტური, რომელიც ამ კატას ან კლავს, ან ცოცხალს ტოვებს. და ნუ შრედინგერი ასე შემდეგ ნუ გარკვეული ხალხი იძახდა, რომ როგორ შეიძლება კატა იყოს სუპერპოზიციაში ორი მდგომარეობის, თან ცოცხალი იყოს, თან მკვდარი ერთდროულად. ეს ძალიან უჩვეულოა, მაგრამ ის რომ ეს უჩვეულო ეს არაფერს არ ნიშნავს. უჩვეულობა ეს არ არის ეს თავარია რომ ის არის თვითშეთანხმებული სისტემა და უჩვეულო რო არის ეს არაფერს არ ნიშნავს, უნდა მივეჩვიოთ. ნუ ეს არის რა ქვია. ნუ მაგალითად აქ ესეთი მოწყობილობა იყო, როდესაც რაღაც რადიოაქტიული ნივთიერება იშლება და შემდეგ რაღაც კასრია დენტით, ეს ეინშტეინს მოსწონდა დენტიანი კასრი და შრედინგერს მოსწონდა საწამლავი, არა აქვს მნიშვნელობა. მოკლედ რაღაცა მოწყობილობა, რომელიც ამ კატას ან კლავს, ან არა, მაგრამ თუ დამკვირვებელმა, რომელიც ოთახის გარეთ არის ის ამბავი, მისთვის კატა არის სუპერპოზიციაში ორი მდგომარეობის და ეხლა რატო აკეთებდა ხალხი ესეთი ტიპის აგებდა ესეთი ტიპის ეგრეთ წოდებულ პარადოქსებს, რომ ერთი შეხედვით ეჩვენებინათ აბსურდულობა კვანტური მექანიკის, მაგრამ სიამდვილეში არაფერი აბსურდულობა არ არის. ნებისმიერ ესეთ სისტემას თქვენ რომ გაყვეთ აბსოლუტურად თვითშეთანხმებულად გეუბნებათ თეორია რა ხდება და რას ნიშნავს. თეორიაც და ექსპერიმენტიც. კვანტური მექანიკა ეს არ არის ჰიპოთეზა, ეს არის კაცრად დამტკიცებული მეცნიერული თეორია. ნებისმიერ ჩვენ მოწყობილობებში დღეს ვიღებთ კვანტურ მექანიკას. ამის გარეშე საერთოდ წარმოუდგენელი იქნებოდა ჩვენი არსებობა.
კვანტურ მექანიკაში კიდე არის ერთი ნაბიჯით იქით ძალიან საინტერესო მომენტი, რომელსაც ქვია გადაჯაჭვულობა. გადაჯაჭვულობა არის, როდესაც თქვენ კვანტურ სისტემას აღარ არის იზოლირებული, არამედ არის მეორე კვანტურ სისტემასთან ისე გადაჯაჭვული, რომ გაზომვა ერთის გაზომვა ავტომატურად აფიქსირებს მეორეს მდგომარეობას. მაგალითისათვის ახლა იყენებდნენ ელემენტარულ ნაწილაკებს, მაგალითად დავუშვათ ელექტრონს, ელექტრონ-პოზიტრონს არის ორი ელექტრონი, რომელსაც სპინები აქვს, მიმართულება აქვს ერთ მაღლა, ერთ დაბლა. მაგალითად მე შემიძლია ესეთი გავაკეთოთ, ერთი გავგზავნო ერთ პლანეტაზე, აქ ერთი დამკვირვებელი მყავდეს, მეორე გავგზავნო მეორე პლანეტაზე. ერთ-ერთი დააფიქსირებს მაღლა, უცნობია რომ მეორემ უნდა დააფიქსიროს დაბლა და ასე შემდეგ. ანუ კორელირებულია. ამასაც ხალხი ხანდახან უძახდა, რომ ეს არის ეგრეთ წოდებული ეინშტეინ-პოდოლსკი-როზენის პარადოქსი, ისევ არანაირი პარადოქსი აქ არ არის. უბრალოდ ხალხს უკვირდა, რომ როგორ შეიძლება მე ამ პლანეტაზე გავზომო სპინი მაღლა და ამ დროს სადღაც ვიცი იქ რა უნდა დაფიქსირდეს და ასე შემდეგ. მაგრამ ისე არანაირი პარადოქსი არ არსებობს. ანუ ბუნების ფუნდამენტური თვისება არის ეს სუპერპოზიცია. ეხლა ჩვენ შეგვიძლია ესეთი კითხვა დავსვათ, რომ ეს არის ფუნდამენტური თვისება, მაგრამ რატომ ვერ ვხედავთ ჩვენ ამ თვისებას ყოველდღიურ ცხოვრებაში? ხო? ეხლა ყოველდღიურ ცხოვრებაში ბუნებრივია, არასოდეს ჩვენ თითქოს სუპერპოზიციაში არ ვართ, არც არ არის. საქმე იმაშია, რომ როდესაც ჩვენ შორდებით მიკროსამყაროს, კვანტური ეფექტები სულ უფრო და უფრო უმნიშვნელო ხდება. სულ უფრო და უფრო ნაკლებ ალბათურია, რომ თქვენი მეგობარი სუპერპოზიციაში დაინახოთ. ალბათობა დათრგუნულია შემადგენელი ნაწილაკების რაოდენობით ექსპონენციალურად. აი მაგალითად, დავუშვათ ეს წყლის ვედრო რო იყოს, ძალიან ბევრი მოლეკულებით, შესაბამისად კვანტური ეფექტი, რომ ამისგან მე შრედინგერის კატა გავაკეთო, დავუშვათ, როდესაც თქვათ მაკროსკოპული სხეული, თქვათ მე ვიქნები სუპერპოზიციაში ამ ოთახში და ქუჩაში, ამის ალბათობა არის ექსპონენციალურად დათრგუნული. და იმდენად ფაქიზი, რომ ნებისმიერი თქვენთან ურთიერთობა მე მაკოლაფსირებს ერთ მდგომარეობას. ამიტომ არის, რომ მე სულ რახან ურთიერთქმედებ გარემოსთან, სულ ერთ მდგომარეობაში ვიმყოფები და ამაში არაფერი პარადოქსული არ არის. მაგრამ თქვენ რომ მე მიმატოვოთ, მე არა ეხა ჩემი ხანგრძლივობა პატარა, მაგრამ აი სტაბილური ობიექტი რამე რომ მიატოვოთ აბსოლუტურად იზოლირებულად, ის რაღაცა გარკვეული ექსპონენციალურად დიდი დროის შემდეგ მართლაც შეუძლია მას გადავიდეს შრედინგერის კატასავით სუპერპოზიციაში რამდენიმე მაკრო მდგომარეობის. სხვა შორის ექსპერიმენტულადაც ჩატარებულია ესენი. ანუ ეს შრედინგერის კატა, პატარა სისტემებზე ექსპერიმენტულად არის დაკვირვებული. თვითონ კატა არა, რა თქმა უნდა, მაგრამ ამ წესებიდან არსებობს გამონაკლისი, აღმოჩნდა. რა არის ეს გამონაკლისები? ეს არის გამონაკლისები ისეთი მაგალითად, როგორიც არის შავი ხვრელები და ადრეული სამყარო. მიუხედავად იმისა, რომ ეს ობიექტები არიან მაკროსკოპული, დიდები, მათთვის კვანტური მექანიკა 100%-იანად მნიშვნელოვანია. რატო ხდება ეგ? ეს ხდება იმიტომ, რომ ეს სისტემები არის არასტაბილური. ანუ ეს სისტემები იმყოფება რაღაც ეგრეთ წოდებული კვანტური ფაზური გადასვლის წერტილში. ეხლა რას ნიშნავს ფაზური გადასვლა? ძალიან მარტივია ხეს რომ გავმარტოთ, თქვათ, ადამიანების ცხოვრების დონეზე. ფაზური გადასვლა წარმოიდგინეთ ქვეყანა, სადაც ყველაფერი არის დალხენილი, ხო? თუ ამ ქვეყანაში ყველაფერი დალხენილია, ეს ქვეყანა სტაბილურია პატარა ფლუქტუაციების მიმართ. ცალკეული ადამიანების, თქვათ, იქ რაღაცა რადიკალური იდეების წარმოთქმის შედეგად ქვეყანაში საშუალოდ არაფერი არ იცვლება, ხო? მაგრამ თუ არის ქვეყანა, რომელიც სოციალური აფეთქების ზღვარზეა დაუშვათ, ან რაღაცა რევოლუციის ზღვარზეა, ხო? ის ძალიან სენსიტიურია ფლუქტუაციების მიმართ. ესე იგი, მაგალითად, იქ რაღაცა რადიკალურ გამოთქმულმა აზრებმა შეიძლება შეცვალონ ისტორიის მსვლელობა, ხო? აი შავი ხვრელი და ადრეული სამყარო ზუსტად ესე არის. ისინი არიან იმდენად არასტაბილური, მიუხედავად იმისა, რომ მათ ძალიან ბევრი წევრები ყავთ, ისევე როგორც ქვეყანაში ადამიანების რაოდენობა, ვინაიდან ისინი იმყოფებიან არასტაბილურ მდგომარეობაში, გადასვლის ფაზაში მდგომარეობაში, კვანტური ფლუქტუაციების მიმართ ისინი არის ძალიან სენსიტიური და შესაბამისად კვანტური ფლუქტუაციები გაძლიერებულია აი ამ სისტემებში. ეს ძალიან საინტერესო ეფექტია. ეხლა რა ხდება? ჩვეულებრივად მაკროსკოპულ სისტემაში რა მოხდება? აი თქვენ რომ მოამზადოთ არასტაბილური სისტემა, ხო? ცოტა ხანი იქნება არასტაბილური და მე რაღაცა მდგომარეობაში გადავა, ხო? ეხლა თუ ქვეყანაში არასტაბილური სიტუაცია არის, რაღაცა აფეთქება მოხდება და გადალაგდება, ხო? როგორც წესი არასტაბილური მდგომარეობა მაკროსამყაროში დიდხანს არ ძლებს. მაგრამ შავ ხვრელებში ესე არ არის და ადრეულ სამყაროშიც ესე არ არის.
ესენი სულ ცხოვრობენ ამ არასტაბილურობაზე. ეხლა როგორ ინარჩუნებენ ამ არასტაბილურობას? აი ყველაზე კაი მაგალითი იქნებოდა ესეთი. ნუ ეხლა ეს ანალოგიაა, რა თქმა უნდა, სიტუაციის თუ არ უნდა მიიღოთ, მაგრამ ძალიან კაი ანალოგიაა. ნუ აი წარმოიდგინეთ რაღაცა ქვეყანა არსებობს, სადაც თითქოს არის რევოლუციის ზღვარზე ან რაღაცა აფეთქების ზღვარზე. მაგრამ არის მექანიზმი, რომელიც ყველაზე აქტიურ ლიდერებს პოპს. როგორც კი ვიღაც თავს დამოყობს, ის რაღაცნაირად გაგდებულია. ხო? მაშინ ასეთ ქვეყანას პრინციპში შეუძლია აი ამ ასეთ რაღაცა საშინელ მდგომარეობაში გაგრძელდეს დიდი ხნის განმავლობაში, ხო? ეს მოზიდს შავხრელებს. შავხრელები რას აკეთებენ? კვანტური ფლუქტუაციები, ისინი, ვინც ყველაზე აქტიურია მაგათში, სხივდებიან გარეთ, ეს არის ეგრეთ წოდებული ჰოკინგის გამოსხივება და ის შავხრელი აგრძელებს აი ამ არასტაბილურ მდგომარეობაში არსებობას. ადრეული სამყაროს ესეა. ეხლა რა კავშირი აქვს ამას ინფორმაციასთან? ამას აქვს უდიდესი კავშირი ინფორმაციასთან. და მეხსიერებასთან. ეხლა რა ხდება? საერთოდ ინფორმაციის კოდირება მეხსიერებაში, მის კომპიუტერებში თქვენ ყველანი კარგად ერკვევით, კომპიუტერების ეპოქაში ცხოვრობთ ჩვენ. ინფორმაციის კოდირება კლასიკურ კომპიუტერებში, აი ეს ყველა ის კომპიუტერები, ვით ჩვენ ვსაუბრობთ, ეს კლასიკური კომპიუტერია, მაკროსკოპული ობიექტები, კლასიკური კომპიუტერი. იქ ასევე ჩვენ twin-ში ინფორმაციის კოდირება ხდება ბიტის საშუალებით. ანუ გაქვთ რაღაცა სისტემა, რომელმაც შეიძლება მიიღოს ორი მდგომარეობა, 0 ან 1 თქვათ, ან კი, არა, ან ზევით, ქვევით, ასე შემდეგ. ამას ჩვენ უწოდებთ ბიტს, კლასიკურ ბიტებს. კვანტურ მექანიკაში ხდება ფანტასტიკური ცვლილება ამ შემთხვევაში. კვანტურ მექანიკური ბიტი იქნება ეს არის სისტემა, მაგრამ კვანტური, რომელიც ორ კვანტურ მდგომარეობაში შეიძლება იყოს. მაგალითად 0 რაღაცა წონით და 1 რაღაცა წონით. მაგრამ ვინაიდან ეს მდგომარეობა შეიძლება იყოს ნებისმიერი სუპერპოზიცია, რაღაცა გაგებით კლასიკური კვანტური კომპიუტერი არის სიმძლავრით უტოლდება ექსპონენციალურად დიდი რიცხვი რო აიღოთ კლასიკური კომპიუტერების. ანუ თითქოს პარალელურად აკეთებს გამოთვლას, იმიტომ რომ არის სუპერპოზიციაში. ესეთნაირი წარმოიდგინეთ. წარმოიდგინეთ, რომ გაქვთ კომპიუტერი, რომელიც არის ბევრი კომპიუტერის სუპერპოზიციაში. და ამ სუპერპოზიციაში გამოთვლას აკეთებს ერთდროულად რა. თითქოს არსებობს პარალელურ სამყაროებში, თითქოს. წარმოიდგინეთ, კომპიუტერი პარალელურ სამყაროში არსებობს და სხვადასხვა ამოცანას აკეთებდეს იმ სამყაროებში. შესაბამისად, ეს თავისთავად არის ძალიან საინტერესო დარგი, ამაზე ცალკე ლექციების კურსი კი არა, შეიძლება წაიკითხოს ადამიანმა. ეს არის ეგრეთ წოდებული კვანტური გამოთვლების ფიზიკა, ძალიან საინტერესოა, ამაზე სამწუხაროდ მე ვეღარ ვილაპარაკებ ბევრს, მაგრამ სამყარო ესე იქცეოდა ადრეული სამყარო. ადრეული სამყარო იყო კვანტური კომპიუტერი. ეხლა რატო? შემდეგ მიზეზის გამო. ესე იგი, სანამ მივალ ადრეულ სამყაროზე, კიდევ ერთი განვარტავ ერთ კონცეფციას. ეხლა ხალხი როგორ უდგებოდა აი ამ კვანტურ კლასიკურობას? არსებობდა გარდამავალი რეჟიმი. ანუ არსებობდა რა არსებობს. ანუ თუ თქვენ გინდათ რომ არ იყოთ კლასიკური ფიზიკოსი, მაგრამ კვანტური ამოცანა ძალიან რთულია, ხო? თქვენ შეგიძლიათ რაღაცა შუალედური მიახლოება გააკეთოთ. ამ მიახლოებას ქვია სემიკლასიკური, ანუ კვაზიკლასიკური მიახლოება. ეს რას ნიშნავს მიახლოება? ძალიან მარტივი ასახსნელია. ესე იგი, თქვენ გაქვთ სისტემა, ხო? მაკროსკოპული სისტემა გაქვთ. ამ მაკროსკოპულ სისტემას აქვს კვანტური ფლუქტუაციები. ეს კვანტური ფლუქტუაციები, რა თქმა უნდა, თქვენ გესმით, რომ ეს სისტემა კვანტურია, მაგრამ თქვენ იძახით, რომ მოდით პირველ მიახლოებაში მე ჩავთვლი, რომ ეს კვანტური ფლუქტუაციებს უკუ რეაქცია არ აქვს სისტემაზე, ხო? ანუ დაახლოებით იგივეა, როდესაც ბალეტის მოცეკვავე სცენაზე ცეკვავს, თქვენ უგულებელყოფთ მის რეაქციას სცენაზე. ანუ სცენა ამ შემთხვევაში არის აბსოლუტურად მყარი რაღაცა ობიექტი, რომელზე გავლენასაც თქვენ უგულებელყოფთ და ძირითადად კონცენტრირებით ამ ბალეტის მოცეკვავეზე, ხო? მაგრამ სინამდვილეში, რა თქმა უნდა, სცენაზე არის უკუ რეაქცია, უბრალოდ ის პატარაა და შესაბამისად უგულებელყოფთ ამ უკუ რეაქციას. ეხლა დიდი ხანი და ეხლაც გრძელდება, რა თქმა უნდა, ეს მიდგომა, ძალიან ბევრი ფიზიკოსი კიდე ამის ტყვეობაშია, ამ პარადიგმის, რომ სამყაროს ევოლუცია, ადრეული სამყაროს ევოლუცია არის სემიკლასიკური. ანუ რას ნიშნავს? რომ ადრეული სამყარო, ესე იგი, სამყარო ჩვენ ცხოვრობთ სივრცეში და დროში, ხო? ანუ ჩვენ ცხოვრობთ ის რაც ახსენს სივრცეს და დროს, ეს არის ეგრეთ წოდებული მეტრიკას უძახეთ ჩვენ, აი ბოჭკო, რისგანაც ეს სივრცე შედგება. ეს არის მეტრიკა, დინამიური ბოჭკო,
და ნუ ამას ჩვენ ვუძახით ეინშტაინის მეტრიკას. ანუ ეს არის ესეთი ველი, რომელიც არის თვითონ სივრცე, ასე ვთქვათ. ნუ ამ ველის ცვლილება გვაძლევს ამ სივრცის გაბრუნებას, გრავიტაციულ ძალას და ასე შემდეგ. ეხლა ეს კლასიკურია, ეს ბოჭკო კლასიკურია და შესაბამისად არიან კვანტური ფლუქტუაციები, რომელიც ამ ბოჭკოში ცხოვრობენ. მაგრამ ისინი არიან უწყინარი. ანუ კვანტური ფლუქტუაციების უკუ რეაქცია აი ამ ბოჭკოზე, აი ამ კლასიკურ არენაზე, სადაც ჩვენ ყველა ვცხოვრობთ, უულებელყოფილი არის ამ მიახლოებაში. ესეთ თითქოს ერთი შეხედვით გამოიყურება, რომ ხო, პრინციპში ეს მისაღებია, იმიტომ რომ რატო? იმიტომ რომ ნუ ახლა ეს უმეტესობა რაოდენობა მაკროსკოპული ობიექტების ესე არის. ეხლა მე თუ მაინტერესებს დავუშვათ მაგალითად ამ მაგიდის დინამიკა, მე შემიძლია ეგეთი მიახლოება გავაკეთო, არაფერი პრობლემაა და ძალიან კაი მიახლოება იქნება. მაგრამ ადრეულ სამყაროსთვის თურმე არ ვარგა ეს მიახლოება. რატომ? რატომაც მე ვთქვი, რომ ადრეული სამყარო კვანტურია, ეს არის არასტაბილური და შესაბამისად კვანტური ფლუქტუაციები 100%-იან როლს თამაშობს. ეხლა სათამაშობს ეს როლს. ეხლა ჩვენ დღეს გვარტყია კოსმოლოგიური ჰორიზონტი. ანუ ჩვენ თვლით რომ სადღაც ვართ ჩვენ ადგილას, ჩვენთვის ეს ცენტრია, სიამდვილეში არაფერი ცენტრში არა ვართ, რა თქმა უნდა. და უშორესი galaktikebიდან მოდის ჩვენამდე სინათლე. ამავე დროს მოდის ჩვენამდე ეგრეთ წოდებული რელიქტური გამოსხივების სინათლე. ეს რელიქტური გამოსხივება ჩარჩენილი არის სამყაროში, ეს ავსებს სამყაროს დიდი აფეთქების დროიდან. ეხლა ფანტასტიკური რაღაცა ის არის, რომ ეს რელიქტური გამოსხივება ყველა მხრიდან მოსული არის ერთგვაროვანი, საოცრად ერთგვაროვანი. ნუ დაახლოებით 3 კელვინი ტემპერატურა აქვს მათ. ეს ძალიან უცნაურია, იმიტომ რომ თუ ადრეულ სამყაროში არაფერი ძალიან სპეციალური არ ხდებოდა, ეს უბნები ერთმანეთთან მიზეზშედეგობრივ კავშირში არასდროს არ ყოფილა. ეხლა ეს მაშინ ფანტასტიკაა, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, რომ ადამიანებს, რომლებსაც ერთმანეთთან არაფერი კავშირი არ აქვს, დაესიზროს ერთნაირი სიზმარი. ამ სიზუსტით. ანუ 100,000 კაცს რო ერთნაირი სიზმარი დაესიზროს. ნუ დაახლოებით ისეთივე ის არის. შესაბამისად და ამის და ბევრი სხვა მიზეზების გამო დღესდღეობით არის ძალიან თითქმის დამტკიცებული და მიღებული ადრეულ სამყაროზე ჩვენი წარმოდგენა, ეს არის ეგრეთ წოდებული ინფლაციური წარმოდგენა, რომელიც ამას და კიდე სხვა ბევრ რაღაცას ძალიან მარტივად ხსნის. ანუ ინფლაციური სტადია გვეუბნება, რომ ადრეული სამყარო, მთელი ეს ხილული სამყარო, რასაც ჩვენ უყურებთ, წარმოიშვა ერთი წერტილიდან. ადრეული სამყაროს ერთი წერტილიდან. ისინი ერთად იყვნენ და შესაბამისად მათ ერთმანეთზე მახსოვრობა გააჩნიათ. ანუ ადრეულ სამყაროში ისინი იყვნენ ერთი წერტილის ნაწილი, ერთი ჰორიზონტის ნაწილი და მიზეზშედეგობრივ კავშირში არიან. ეს ყოვლად მიღებული ჰიპოთეზაა. მე მაგალითად ვთვლი, რომ ეს დამტკიცებულია უკვე ექსპერიმენტულადაც იმდენად ცხადია. და ლაპარაკი არის, ესე იგი, ამ ჰიპოთეზაში, აი ამ სიტუაციაში ანუ რა ხდება, ესე იგი, ქონდა ეს ერთი უბანი სამყაროს და შემდეგ იქიდან მთლიანად წარმოიშვა ეს ჩვენი მთელი ხილული ჰორიზონტი. ეს არის ადრეული სამყარო, ეს არის ხილული ჰორიზონტი. მაგრამ ეხლა საკითხი არის შემდეგი. რა ტიპის მეხსიერება გააჩნია სამყაროს აი ამ თავის ადრეულ სტადიაზე? ესე იგი, როგორი ტიპის გაფართოებაა, იცით ახლა რო გითხრათ ეს ესე იგი, დაახლოებით 10 ხარისხად -27 წამში სამყაროს ეს თითოეული უბანი ორმაგდებოდა. ანუ ეს არის იმდენად კოლოსალურად სწრაფი გაფართოება, რომ ეს გაფართოებას ეს ვეღარ დაარქმევ, არის აფეთქება ფაქტიურად. ეს აფეთქება რამდენი ხანი გრძელდებოდა? ჩვენ არ ვიცით. ანუ სტანდარტული სურათი გვეუბნება, რომ ეს აფეთქება შეიძლება გრძელდებოდეს უსასრულო დროის განმავლობაში, ჩვენამდე, ყოველ შემთხვევაში ძალიან დიდი დროის განმავლობაში, მაგრამ ჩვენ მარტო მივუსწარით აი ამ პროცესის ბოლოს. დაახლოებით 60 გაორმაგებას. ესე იგი, აქამდე კიდე მიდიოდა ეს პროცესი რაღაცა დროის განმავლობაში. კი ბატონო, მივუსწარით ამ 60 გაორმაგებას და საკითხი არის, რა მეხსიერება გააჩნია სამყაროს. ეხლა, თუ თქვენ დაუშვებთ, რომ აი ეს სტადია, ინფლაციური სტადია, ემორჩილება კლასიკური ფიზიკის კანონებს, ანუ სემიკლასიკური ფიზიკის კანონებს, ის რაც მე აღწერე, ანუ არის კვანტური ფლუქტუაციები, მაგრამ ისინი ძალიან მნიშვნელოვანი უკუ რეაქციას არ გაძლევენ. მაშინ ორი დასკვნა გამოდის აქედან. რომ ეს ინფლაცია მთელ ადრეულ მეხსიერებას შლის.
რატო შლის? ნუ ბუნებრივია რატომ აჩლის, იმიტომ რომ სამყარო ფართოვდება და ყველა იქ ადრეული ინფორმაცია რაც ჩაწერილი იყო, კლასიკურად ჩაწერილი ინფორმაცია გაიგავა ჰორიზონტის გარშემო. ჰორიზონტის გარეთ. ანუ გამუდმებით ხდება ამ ინფორმაციის გაგვა. ნუ გასაგებია რომ ის ინფორმაცია წაიშალა. შესაბამისად, ესეთ სიტუაციაში მყოფ ადამიანს არანაირი შანსი არ აქვს, რომ აი ეს ბოლო სტადიის, ინფლაციის ბოლო სტადიამდე არსებული ინფორმაცია აღადგინოს. ჩვენ საიდან მოვდივართ და ასე შემდეგ. მეორე დასკვნა, რომელიც არის კოლოსალური დასკვნა, ეს არის, რომ ინფლაცია არის მუდმივი, ანუ ეტერნული. ეს რას ნიშნავს? რომ ყოველთვის არსებობს უბნები სამყაროში, სადაც ინფლაცია ჯერ დღესაც გრძელდება. რატომ? ნუ მარტივია რატომაც. იმიტომ რომ სემიკლასიკური სურათი შემდეგ რამეს გეუბნებათ. სამყაროში არსებობს საათი. ეს საათი კლასიკურია. ანუ აი როგორც კედელზე რო საათი კიდეა რა. ეს კლასიკური საათი გვეუბნება, როგორ ევოლუცირებს სამყარო ამ ინფლაციურ სტადიაზე და ბოლოს თავდება ეს ინფლაციურ სტადია. მაგრამ არის კვანტური ფლუქტუაციები, ხო? ეხლა ეს ხალხი იძახის. ამ კვანტური ფლუქტუაციების გამო საათი მე შემიძლია უკან გადავახვიო. აბსოლუტურად სწორია. საათი შეგიძლიათ უკან გადაახვიოთ კვანტური ფლუქტუაციების გამო. ანუ ყველა სივრცის უბანში გაქვთ საათი და ეს საათები კვანტური ფლუქტუაციის გამო უკან ხტიან, ზოგჯერ წინ. ნუ რაღაცა უბნებში წინ მიხტიან, რაღაცა უბნებში უკან მიხტიან. ის უბნები, რომლებშიც ისინი უკან მიხტიან, აგრძელებს ინფლირებას უფრო დიდი ხნის განმავლობაში. და შესაბამისად იკავებს უფრო დიდ უბანს სამყაროსაც. ანუ გამუდმებით მიმდინარეობს ინფლაცია რაღაც უბნებში. ესეთი ქაოსური არის. ხო? ესეთი სიტუაციაა. ეს არის ძალიან რადიკალური დასკვნა. ესე იგი ეს რას ნიშნავს, რომ აი დაახლოებით ეს გამოიყურება ის უბანი, სადაც საათი უკან გადაეხვა, ნუ ეხლა სხვანაირად ვერ დავხატავდი, ასე ვთქვათ, ინფლირებს უფრო დიდ ხანს და ესე კაქტუსებსაც ხატავენ, მაგრამ ლინდეს არის ესეთი მეცნიერი, რომელსაც უყვარს ესეთი დახატი. ანუ ფაქტიურად გამუდმებით ხდება აი ამ სამყაროდან ახალ-ახალი უბნების წარმოშობა და უფრო გაფართოება და უფრო გაბერვა რა. ამას ხალხი ეძახის მეგავერს. ეხლა ეს მეგავერსი თავისთავად ქმნის უამრავ კითხვას, ძალიან საინტერესო კითხვებს და ასე შემდეგ და უამრავ პარადოქსებს. ეხლა მაგის მოყოლის საშუალება მე არ მაქვს, უნდა მალე დავამთავრო. მაგრამ მე რის თქმა მინდა, მე ის თქმა მინდა, რომ ეს ყველაფერი არ არის ესე. აი ეს ბოლო ნახატი, ბოლო ორი ნახატი. თუ გავითვალისწინებთ კვანტურ იმ ამბავს, რომ ინფლაციური სტადია კვანტურია. ანუ რა ხდება? თქვენ შეგიძლიათ კვანტური ფლუქტუაციების ხარჯზე საათი გადაახვიოთ. მაგრამ ეს გადახვევა არ ხდება უფასოდ. იგივე კვანტური ფლუქტუაცია, რომელიც ამ საათს ახვევს, თვითონ ამ საათის მეხსიერებაში კვანტურად ბეჭდავს აი ამ პროცესს. ანუ საათი, მუდმივი საათი არ არსებობს. ეს შეეხება რეალურ საათსაც, ხო? თქვენ მთელი ცხოვრება თქვენი საათი სულ უკან და უკან რო ახვიოთ, ის საათი მაინც გაწვდება ბოლო-ბოლო. ეტერნული საათი არ არსებობს. კვანტურ მექანიკურ სამყაროში არ არსებობს ეტერნულობა, ესეთი გაგებით. შესაბამისად რა ხდება? ყველა გადახვევაზე სამყაროს ბოჭკოში იბეჭდება კვანტური ინფორმაცია. ეს კვანტური ინფორმაცია აღარ იშლება, იმიტომ რომ ეს საათი არ არის კლასიკური და შესაბამისად ეს კვანტური ინფორმაცია რჩება ჩაწერილი თვითონ სივრცის მეტრიკაში. ანუ იმაში, რაც ჩვენ გვეგონა, რომ იყო კლასიკური, სიამდვილეში კლასიკური არ არის, ის ატარებს კვანტურ ინფორმაციას. რა ხდება? რა კვანტურ ინფორმაციას ატარებს? ამ საათის შემადგენელ კვანტებს მოძდით კვანტური გადაჯაჭვა. ეს ხდება. ეხლა ეს ნიშნავს, რომ სურათი არის პრინციპულად შეცვლილი. რა თქმა უნდა, ინფლაციური სტადია ყველაფერი კარგად არის, ინფლაცია როგორც იყო ისე არის, წინასწარმეტყველები ყველაფერი არის ამ ინფლაციიდან რაც იყო, მაგრამ რაც შეეხება ძალიან დიდი დროის ინტერვალებს, ანუ ჩვენს უსასრულო წარსულს თუ აი ძალიან შორეულ წარსულს, იქ ცვლილება რადიკალურია. ეს ზუსტად ისევეა, როგორც ახლა თქვენი ჩვეულებრივი საათი, წარმოიდგინეთ, რომ გქონდეთ თქვენ საათი, რომელიც რადიოაქტიურად იშლება, ხო, ბოლო-ბოლო. რა თქმა უნდა, ახლა შეიძლება იმ საათის მასალას თუ აქვს დაშლის პერიოდი ძალიან დიდი, ნუ რამდენიმე დღე ან წელიწადი ეს საათი შეგიძლიათ მოიხმაროთ. მაგრამ ბოლო-ბოლო, რა თქმა უნდა, ამ საათს ვეღარ მოიხმართ, დაიშლება. ანუ ინფლაცია ამ სურათში არ შეიძლება იყოს ეტერნული. სასრულია. ყოველთვის ის რაღაცა ბოლო-ბოლო მიაღწევს ზღვარს და მერე მთავრდება.
ნუ ეს არის სურათი ესე რა, რაც თქვი. ეს Google-ის საათია და ნუ ბოლო-ბოლო იმ საათს Google ნუ გავაფრინე, ხო არ მოგლავდი. ჰუმანური მოსაზრებებით. მაგრამ ნუ ზუსტად ეს არის. აქ ანალოგია არის აბსოლუტურად პირდაპირი. ანუ მუდმივი საათი არ არსებობს. გადახვევაში საათი ყოველთვის ცვდება. კვანტურ სამყაროში არ არსებობს გაუცვეთელი საათი. ყოველთვის ხდება გადახვევაში მისი გაცვეთა და შესაბამისად კვანტური ინფორმაციის ჩაწერა. ეხლა რომ დავამთავროთ ბოლოს წინა სლაიდია ჩემი, როგორ გამოიყურება ეს კვანტური ინფორმაცია? მაგალითად, აი ინფლაციური სტადიაში ჩაწერილი კვანტური ინფორმაცია როგორ გამოიყურება? ძალიან საინტერესოდ გამოიყურება. ეს არის დაახლოებით კომპიუტერი, რომელსაც აქვს 10 ხარისხად 12 ბიტი ინფორმაციის. ანუ ეს არის სხვა შორის 10 ხარისხად 12 ბიტი ინფორმაცია ძალიან დიდი არ არის. ეს არის დაახლოებით ის, რასაც ჩვენი აი ალბათ ჩემ ზოგადად ვილაპარაკებს ბატონი ზალი, რასაც ჩვენი ტვინი იტევს. შესაბამისად, ეს ინფორმაცია როგორ ჩაიწერება? ეს ჩაიწერება ისე, რომ თქვენ გაქვთ რაღაცა ნულების და ერთების ერთობლიობა, გაქვთ კვანტური მდგომარეობები, რომლებიც გადაჯაჭვულია. ანუ რას ნიშნავს? ესე იგი, ადრეულ სამყაროში ჩაწერილი ინფორმაცია მე შემიძლია გადავთარგმნო კომპიუტერის ენაზე, როგორც ესეთი მდგომარეობები, გადაჯაჭვული და იმის მიხედვით თუ რამდენი წევრი შედის ამ გადაჯაჭვაში, პრინციპში ჩვენ შეგვიძლია გაზომვა ჩავატაროთ და აღვადგინოთ სამყაროს ძალიან შორეული წარსული. ეხლა წარმოიდგინეთ ეს რამხელა მეცნიერული ფანტასტიკასავით ჟღერს, როდესაც ჩვენ ამაზე ვლაპარაკობთ. ესე იგი, ჩვენ აღვადგინოთ კი არ ჯერ ის რომ ამ ექსპერიმენტებმა აღვადგინეს ჩვენი ბოლო 60 გაორმაგება, ეს რამხელა ტრიუმფი იყო მეცნიერების და. ეხლა წარმოიდგინეთ ეს ფაქტი, რომ ჩვენ პრინციპში შეგვიძლია აღვადგინოთ ეს წარსული. ეხლა კითხვაზე თუ როგორ უნდა აღვადგინოთ ეს წარსული, მე წარმოდგენა არ მაქვს. რა ექსპერიმენტი უნდა ჩატარდეს? არა, ექსპერიმენტს კი გეტყვით, მაგრამ ის არ იქნება ისეთ სენსიტიური და ძალიან ბევრი ფული დაჭირდება კიდე. მაგრამ ცივილიზაციას, რომელსაც აქვს განუსაზღვრელი ფული, შეუძლია ეს ექსპერიმენტი ჩაატაროს და წაიკითხოს თავისი წარსული აი ამ ინფლაციური სტადიიდან. ნუ ახლა თუ ეს იდეები სწორია, რა თქმა უნდა. ეს რა თქმა უნდა, ახლა ეს წარმოშობს ბევრ კითხვას, რომელიც ძალიან საინტერესოა, მაგრამ მე დრო არ მაქვს რომ ამ კითხვას უპასუხო. ეს ჩემი ბოლო ის არის, რა ქვია, ფურცელი. მაგალითად არის ესეთი პროცესები, როდესაც ხდება ეგრეთ წოდებული აი საათის გადახვევის გამო ხდება ეგრეთ წოდებული ჩვილი სამყაროების წარმოშობა. სხვა შორის ესეთი ჩვილი სამყაროები შეგიძლიათ ლაბორატორიაშიც გააკეთოთ, თუ ბევრი ფული გაქვთ და დიდი ამაჩქარებელი. პრინციპში შეიძლება ალბათობა არსებობს იმისა, რომ CERN-ის ამაჩქარებელზეც წარმოიშვას. ესე იგი, ესეთი ჩვილი სამყაროები მერე წყდება თავის დედა სამყაროს და აგრძელებენ დამოუკიდებელ არსებობას. და აქ რაღაცა ისეთი კითხვები არის სემიკლასიკურ მიდგომაში, რომელსაც ალბათ აი ეს სურათი, კვანტური სურათი დათელს მოფენს. იმიტომ რომ რაღაცა უცნაური კითხვები ჩდება ხოლმე. აქ აი მაგალითად დავუშვათ ერთ ვიტყვი, რომ აი არის ესეთი კითხვა, აი მაგალითად წარმოიდგინეთ, თქვენ ამაჩქარებელზე დაბადეთ ესეთი ჩვილი სამყარო. ნუ შეგიძლია გააკეთოთ, აი ამ ოთახში შეგიძლიათ დაბადოთ, ხო? დააჯახეთ ნაწილაკები და დაიბადა. ესე იგი, ამ სამყარომ არ შეიძლება რაიმე ინფორმაცია წაიღოს ჩვენი სამყაროდან. ანუ სტერილურივით არის. ესე იგი, თვითონ მთლიანი სამყაროა, მაგრამ ჩვენგან ვერაფერი ინფორმაციას ვერ წაიღებს. ანუ ჩვენს და მათ შორის არ არის მიზეზშედეგობრივი კავშირი იქაური დამკვირვებლებს შორის და ეს ძალიან უცნაურად გამოიყურება. ანუ აი მაგალითად კითხვებია, რომ აი რა ხდება, მაგალითად მე რო აქ გავგზავნო დამკვირვებელი აი ამ სამყაროში შიგნით, რა უნდა დაინახოს მან და ასე და თითქოს ესე იგი სემიკლასიკური მიდგომა თუ სწორია, მაშინ რაღაცა ისეთი უცნაური სიტუაცია გამოდის, იმიტომ რომ გამოდის, რომ ამ დამკვირვებლებმა სრული ინფორმაცია უნდა დატოვოს. ნუ აი იმასავით არის რა, დანტეს ჯოჯოხეთს ხო წერე ინფერნოზე, რომ დატოვე იმედი და აქ უნდა დატოვო მთელი ინფორმაცია, ისე უნდა წახვიდე შიგნით. და ეს ნუ მაშინ ძალიან უცნაურ კითხვებს ბადებს. ამიტომ ალბათ აი ამ რაღაც პასუხებზე აუცილებელია ეს კვანტური სურათის მიყენება, რასაც მე ვლაპარაკობდი და ის ალბათ ნათელს მოფენს რაღაცებს აქედან. მოკლედ, ესეთი კითხვები შეიძლება დაუსრულებით გაგრძელდეს. ეხლა მე ტვინი არ ვახსენე შემთხვევით, იმიტომ რომ ეხლა გადავდივარ, ესტაფეტეს გადავცემ ბატონ ზალს, გააგრძელებს მეხსიერების საკითხებს ადამიანის ტვინის მიმართებაში. ამ საინტერესო სამყაროს მიმოხილვის შემდეგ
ჩამოვიდეთ დედამიწაზე და როდესაც ჩვენ მეხსიერებას ვახსენებთ სიტყვას ტერმინს ბუნებრივია რომ ყველა ჩვენგანს პირველ რიგში ადამიანი წარმოუდგება და როგორც ბატონმა გიამ ბრძანა ეს პროცესი არა მარტო ადამიანს ეხება არამედ სამყაროსაც მაგრამ როდესაც ადამიანზე გვაქვს და მის მეხსიერებაზე საუბარი ჩვენ ფაქტიურად ვლაპარაკობთ იმაზე რომ თუ რა გვახსოვს განსაზღვრავს თუ ვინ ვართ ჩვენ და ასევე ჩვენი მეხსიერება განაპირობებს თუ რას მოვიმოქმედებთ მოცემულ მდგომარეობაში. ჩვენ ერთმანეთისაგან აღნაგობით ანატომიურად ძალიან მცირედ განსხვავდებით იმით, რა მეხსიერებას ატარებს ჩვენი ორგანიზმი თუ ჩვენი ტვინი. მეხსიერება ბატონმა გიამ ახსენა, რომ ეტაპებისგან შედგება. ეს არის ინფორმაციის კოდირება, ანუ გადაყვანა რაღაც ფორმაში, სინათლის სხივის გადაყვანა თუ ბგერის გადაყვანა, ბგერითი ტალღის გადაყვანა იმ ფორმაში, რომელიც შესაძლებელია აღვიქვათ და დავიმახსოვროთ და დამახსოვრება არის შენახვა არის მეხსიერების მეორე ეტაპი და ბოლოს რა თქმა უნდა ის მეხსიერება ყოველად გამოუსადეგარია თუ არა გვაქვს ჩვენს მექანიზმი, რომლის საშუალებით ეს ინფორმაცია შეგვიძლია ამოვიღოთ და გამოვიყენოთ და ამ ინფორმაციის საფუძველზე მოვახდინოთ ადეკვატური მოქმედება და იმის და მიხედვით თუ რა მეხსიერება გვაქვს, რა გვახსოვს და რა ინფორმაცია გვაქვს თავში, ჩვენი ქმედებაც ორი განსხვავებული ადამიანს აბსოლუტურად განსხვავებული ქმედება შეიძლება ჰქონდეს, იმის გამო რომ მათ სხვადასხვა ინფორმაცია აქვს შენახული მეხსიერებაში. ფაქტიურად მეხსიერება არის იმის ჯამი, რაც ჩვენ გვახსოვს და გვაძლევს უნარს რომ ვისწავლოთ და წინამორბადი გამოცდილებებზე დაყრდნობით მოვახდინოთ გარემოს ადაპტირება. ანუ რეაქცია მოვახდინოთ გარემოზე. ეს არის უნარი გვახსოვდეს ჩვენს წინ ცხოვრებაში თუ ჩვენ წინა დღეებში თუ წინა პერიოდში რა მოხდა და გამოვიყენოთ ეს ცოდნა. ანუ მეხსიერება ფაქტიურად ჩვენ გვაძლევს ადაპტირების საშუალებას. ეს არის ერთგვარი ფუნქცია, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანის ყოველდღიურ ცხოვრებაში და ქმედებაში. საერთოდ ბერძნული მითოლოგიაში მეხსიერების ქალღმერთი ითვლება რომ იყო ყველა მუზის და მეცნიერების დედა და საერთოდ ითვლებოდა რომ მეხსიერება ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე პატივსაცემი გონებრივი უნარი და მის გარეშე არ არსებობს არც ხელოვნება და არც მეცნიერება და ეს ერთგვარი სიმბოლური ხასიათი არის დღესაც რომ მეხსიერებამ შეიძლება გააერთიანოს მეცნიერების სხვადასხვა ძალიან განსხვავებული მიმართულებები, მაგალითად ისეთი როგორც არის ფიზიკა და ბიოლოგია. როდესაც მეხსიერებაზე ვლაპარაკობთ, უნდა განვასხვაოთ სამი ძირითადი ტიპის მეხსიერება. ეს არის სენსორული, ანუ გრძნობელობითი მეხსიერება, ხანმოკლე მეხსიერება და ხანგრძლივი მეხსიერება. სენსორული მეხსიერება არის ის იმპულსი, რასაც ადამიანი იღებს. ეს შეიძლება იყოს მხედველობითი იმპულსი, ანუ შეიძლება ხატისმიერი მეხსიერება იყოს, ჩვენ რაღაცას დავინახავთ და შემდეგ ეგ საგანი რომ გააქროთ ეკრანიდან, რამდენიმე წამის ნაწილი ჩვენ მას კიდევ ხედავთ. ზუსტად ანალოგიურად არის, როდესაც ლაპარაკი არის ეკოსებრ, ანუ ბგერით მეხსიერებაზე, როცა ბგერა შეწყვეტს თავის არსებობას, ჩვენ ის კიდევ გვესმის. აი ეს წამების გარკვეული ნაწილი 2-4 წამი არის ზუსტად სენსორული, ანუ ბგერითი მეხსიერება. მაგრამ არის ხანმოკლე მეხსიერება, რომელიც განსხვავებული ამ სენსორული და სენსორული ანუ პირველადი არის. ეს შეიძლება შეხებითი იყოს, ხედველობითი, ყველა იმ სენსორული სისტემიდან მიღებული ინფორმაცია რაც გვაქვს. და შემდეგ ეს უკვე გადადის ხანმოკლე მეხსიერებაში. ეს ის მეხსიერება, რომელიც შეგვიძლია გავიხსენოთ ვარჯიშის გარეშე. აი რაღაცა ინფორმაცია მიიღებ, ვიღაცამ ტელეფონის ნომერი გითხრა და რამდენიმე წამის განმავლობაში შეგიძლია გაიმეორო ეს ტელეფონის ნომერი, ხო? იმის და მიუხედავად ამას გაიმეორებ თუ არა. პირველი ერთჯერადი მოცემა ეკრანზე დაიწერა ნომერი, გაქრა და იმახსოვრებ. რამდენიც დაგამახსოვრდება, შემდეგ სხვა ინფორმაციას გავწვენ და დაგიბრუნდებიან უკან ამ ნომერზე. თუ გაიხსენე, ესე იგი ეს მოკლე მეხსიერებაში გაქვს შენახული. ინფორმაციის ძალიან მცირე რაოდენობას ინახავს ხანმოკლე მეხსიერება და ძალიან გრძნობიარეა ხელშემცვლელ ფაქტორებზე. აი როდესაც ხანმოკლე მეხსიერებაში შედის ინფორმაცია, სხვა გამაღიზიანებელს შეიძლება ის აბსოლუტურად დაახშოს და არც მოხდეს მისი შენახვა ხანმოკლე მეხსიერებაში. ხანმოკლე მეხსიერება ძირითადად ბგერების სახით შემოდის ტვინში და ესეთი მაგიური შვიდის
პრინციპი არსებობს, რომ 7 საგანი, 7 რიცხვი, 7 ერთეული არის მაქსიმუმ, ნუ პლუს-მინუს 2. იმაზე მეტს ხანმოკლე მეხსიერებაში ვერ ვიმახსოვრებთ. აი თუ გრძელი ტელეფონის ნომერია დასამახსოვრებელი, ხო? ქვეცნობიერად ჩვენ ვცდილობთ რომ თქვა ქვეყნის კოდი დავიმახსოვროთ, ქალაქის კოდი და ცალ-ცალკე და შემდეგ ტელეფონის ნომერი, იმიტომ რომ 7-ზე მეტის დამახსოვრებას ხანმოკლე მეხსიერებაში ერთი გამეორებით ან ერთი იმპულსით ჩვენი ტვინი ვერ ახერხებს. დაახლოებით 12-30 წამი ინახება ხანმოკლე მეხსიერებაში ინფორმაცია და ის განსხვავდება მუშა მეხსიერებიდან, სამუშაო მეხსიერებისგან, ეს ის მეხსიერება, რომელსაც ჩვენ რაღაცა ფუნქციის შესასრულებლად ვიყენებთ. ამ განსხვავებაზე ახლა ვერ შევჩერდებით, იმიტომ რომ წინ გრძელი გზა გვაქვს მეხსიერების გზაზე. 20 წუთში პირველი ერთჯერადი ინფორმაციის მიღების შემდეგ, განმეორების გარეშე, 20 წუთის შემდეგ ჩვენ გვახსოვს ამ ინფორმაციის მხოლოდ 60%, 48 საათის მერე 30% გამეორების გარეშე. და თუ გავიმეორებთ 24 საათის მანძილზე, დაახლოებით 80% შეგვიძლია დავიმახსოვროთ ინფორმაციის. ეს ყველაფერი ისევ და ისევ ადამიანის ტვინის თვისებებიდან გამომდინარეობს. ხანგრძლივი მეხსიერება ეს ის მეხსიერება, რომელიც ბავშვობიდან მოყოლებული ჩვენ გვახსოვს და რომელიც მუდმივად ინახება ჩვენს ტვინში. ბავშვობას რაც შეეხება 3 წლამდე ინფორმაცია ჩვენ არ გვახსოვს. 3 წლის მერე ტვინი მიაღწევს იმ სტადიას, როცა მას უკვე შეუძლია მეხსიერების ხანგრძლივ მოდულში გადატანა. და 3 წლიდან მოყოლებული ჩვენ შეიძლება გვახსოვდეს ძალიან ბევრი ელემენტები ჩვენი ცხოვრებისგან. ეს ინფორმაცია ხდება მისი არსის და მნიშვნელობის მიხედვით. და ამას ხვდებით ალბათ მარტივად, რომ რაც უფრო მნიშვნელოვანია ჩვენთვის, როგორც ინდივიდისთვის, ადამიანისთვის, ინფორმაცია, რომელიც მივიღეთ, უფრო ხანგრძლივად და უფრო თვალნათლი და უფრო მეტი დეტალების დასვით შეიძლება დავიმახსოვროთ. მაშინ ასე სენსორული მეხსიერება ეს არის პირველადი ინფორმაცია, რომელიც არის პრეკოდირება ინფორმაციის, ხანმოკლე ანუ მუშა მეხსიერება ეს არის უკვე კოდირება, ტვინში შეყვანა იმ ინფორმაციის ტვინის ენაზე გადათარგმნა, ესე ვთქვათ, და ამ დროს ჩართული არის გამეორების ელემენტი და ბოლოს ეს არის ხანგრძლივი მეხსიერება, როდესაც ხდება ამ ინფორმაციის დამუშავება, შენახვა და უკვე ხდება ამ ინფორმაციის საჭიროების შემთხვევაში აღდგენა, ამოღება, ანუ მარტივად ვთქვა, გახსენება ინფორმაციის. მეხსიერება შეიძლება დაიკარგოს და ხშირად სმენიათ თქვენ, რომ ხანგრძლივი მეხსიერების დაკარგვა შეიძლება იყოს ეს ანტეროგრედული ამნეზია, თქვა და სხვადასხვა ტვინის ტრამვის ამ ოპერაციების შემდეგ, ხანგრძლივი მეხსიერების ფორმის უნარის დაქვეითება, თქვა შეიძლება ეს იყოს ტვინის ქერქის სხვადასხვა უბნების დაზიანება, ან ჰიპოკამპის დაზიანება, ამ დაზიანების მერე ვეღარ ვიმახსოვრებთ. მაგრამ შეიძლება იყოს რეტროგრადული ამნეზიაც, ანუ რაღაცა მოვლენამდე რა ხდებოდა აღარ გვახსოვს, თქვა ტვინი თუ დაზიანდა ავარიის შედეგად შეიძლება რა ხდებოდა ამ ავარიამდე რამდენიმე დღით ან რამდენიმე კვირის მანძილზეც კი შესაძლებელია არ გვახსოვდეს. ანუ ამით იმის თქმა მინდა რომ მართალია ხანგრძლივი მეხსიერება ინახება ძალიან დიდხანს, მაგრამ მეხსიერების წაშლის საშუალებაც არის, ეს იქნება სტრუქტურული თუ ფუნქციური გავლენების გამო. საინტერესო მონაცემები გროვდება ამ ბოლო დროს, რომ ძილი არის აუცილებელი იმისთვის, რომ მოხდეს ინფორმაციის კონსოლიდაცია და შენახვა. ანუ რეალურად თუ ძილი არ მოხდა, შეიძლება ინფორმაცია ძალიან ძლიერად დაქვეითდეს. და ამას თავისი მექანიზმები აქვს და ახსნა აქვს უჯრედულ დონეზე, სინაფსის დონეზე, ამას ჩვენ არ განვიხილავთ დღეს, მაგრამ დავიმახსოვროთ, რომ ძილი აუცილებელია და უძილო ღამეები გამოცდების დროს ნამდვილად არ არის სასარგებლო იმისთვის, რომ დავიმახსოვროთ, რასაც ვსწავლობთ. როდესაც ლაპარაკი გვაქვს მეხსიერებაზე და ტვინზე, ტვინის ელემენტარული ნაწილაკი, ესე ვთქვათ, მოქმედი ერთეული არის ნეირონი. ეს ის უჯრედია, რომელიც ახდენს სხვა ნეირონებთან კავშირს. ანუ რეალურად ჩვენ ტვინში არის შექმნილი ბადე, ეგრეთ წოდებული ნეტვორკი, კავშირი აი ამ ნერვული უჯრედებისა და ისინი ელექტრულად უკავშირდებიან ერთმანეთს, ელექტრულ იმპულსებს გადასცემენ. ეს ხდება ნეირომედიატორების გზით და ეს უჯრედები არის უამრავი. 100 მილიარდი ნეირონი არის ჩვენს ტვინში, პლუს-მინუს რაღაცა რაოდენობა, მაგრამ 1000 ტრილიონი სინაფსური კავშირია. ანუ კავშირი, თითოეული ნეირონი მრავლობით კავშირს ამყარებს ერთმანეთთან და ეს არის კოლოსალური რიცხვი, როგორც ხვდებით და ზუსტად ეს კავშირები განაპირობებს მეხსიერების მიღებას
დაგროვებას და ასევე მის ამოღებას. ელემენტარული მეხსიერების გამოვლენა არის ეგრეთ წოდებული სინაფსის ხანგრძლივი პოტენციაცია. ანუ, როდესაც ერთი და იგივე გაღიზიანება მოხდება ორჯერ, პასუხი შემდგომი ნეირონისა პირველადი არის პატარა, შემდგომი პასუხი არის მომატებული. ანუ, განმეორებითი იმპულსი იძლევა იმას, რომ შემდეგი იმპულსი, როდესაც მოვა, უფრო მარტივად მოხდება ინფორმაციის გზის გაკვალვა, ესე ვთქვათ. ანუ, რეალურად გამეორება და ინფორმაციის გამეორებათობა განაპირობებს იმას, რომ ის ნეირონები, რომელიც პირველადად აღიგზნო, შემდეგ იგივე ინფორმაცია, როდესაც მოვა, უფრო მარტივად აღიგზნება. ეს არის ელემენტარული გამოვლენა უჯრედის დონეზე. და ეს იმპულსები ხდება აი ასეთი პატარა გამონაზარდები აქვს, ქაცვები აქვს ნეირონებს. და აი ამ ქაცვებზე ხდება სინაფსების დაკავშირება. აი თქვენ ხედავთ, მაგალითად, აი ერთ-ერთ დენდრიტს, რომელზეც განლაგებულია ქაცვები, ხო? აი ეს არის გაცილებით ნაკლები და ეს არის მეტი. ანუ მათი რაოდენობა იცვლება, ანუ ეს არის პლასტიურობის, ტვინის პლასტიურობის გამოხატულების ერთ-ერთი ფორმა, რომ რაოდენობა ამ კავშირებისა იზრდება ან კლებულობს. და ეს რაოდენობა არის სტრუქტურული საფუძველი ზუსტად ტვინის მეხსიერების და ფუნქციონირების. ასევე თვითონ ეს ბოჭკოები, რომელიც ნეირონებს აქვს, დენდრიტები. თქვენ ხედავთ, ეს ერთი და იგივე ტიპის ქერქული ნეირონია, ამას აქვს გაცილებით ნაკლები ბოჭკოები, დენდრიტები, ამას გაცილებით მეტი. ანალოგიური სურათი გვაქვს აქვს. ანუ ამ ნეირონს შეუძლია გაცილებით მეტი ინფორმაციის მიღება და გადამუშავება, ვიდრე ამ ნეირონს. და ამ დენდრიტების გამოყოფის უნარი ყველა ნეირონს აქვს, მაგრამ იმის და მიხედვით რა მოთხოვნილებაა და რა ინფორმაცია შემოდის და რა ინფორმაციის გადამუშავება საჭირო, შეიძლება მათმა რაოდენობა მოიმატოს ან მოიკლოს. ანუ რეალურად ტვინს აქვს აი უნარი პლასტიურობის მოიმატოს ან მოიკლოს ის სტრუქტურები, რომლებიც განაპირობებს მეხსიერებას. და აი განვითარების სტადიაში თქვენ ხედავთ ახალდაბადებული ბავშვის ქერქის ნეირონები, რამდენად მცირე არის დენდრიტები და ზრდასთან ერთად 1 თვის, 6 თვის და 2 წლის ასაკში რაოდენობა არ იმატებს ნეირონების, მაგრამ მათი დატოტვიანობა, ანუ მათი უნარი მიიღოს ინფორმაცია და გადასცეს ინფორმაცია კოლოსალურად იზრდება. და სწორედ ეს გამოხატავს მომწიფების ერთ-ერთ ფორმას, ადამიანის ტვინის მომწიფების, რომ დენდრიტების, აი ბოჭკოების რაოდენობა იზრდება და შესაბამისად უნარი მიიღოს ინფორმაცია და გადასცეს გაცილებით მატულობს. ეს გახლავთ რამონი კახალი, ესპანელი მკვლევარი, რომელიც იყო კლასიკოსი ნეირომეცნიერების და მან დაადგინა და ესეც ვიცოდით, მე პირადადაც ესეც ვსწავლობდი, რომ ნერვული უჯრედები არ მრავლდება. პოსტულატი იყო ისეთი, ვიბადებით გარკვეული რაოდენობის ნეირონებით, ისინი შეიძლება დაიღუპოს, მაგრამ ახალი ნეირონები არ წარმოიქმნება. საბედნიეროდ იგი არ იყო მართალი და ტვინში არის გარკვეული უბნები, ეს ერთ-ერთი უბანი არის აი განლაგებული. მას ჰიპოკამპი ეწოდება, ზღვის ცხენი, რომელიც ძალიან გავს აი ამ სიმპათიურ ზღვის ცხენს და ეს არის ის სტრუქტურა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის მეხსიერებისთვის. ჰიპოკამპში არის ეს უჯრედები და გაირკვა, რომ თურმე მუდმივად ხდება ახალი უჯრედების წარმოქმნა და ეს უჯრედები არის ნეირონები, დაყოფა ხდება, მათი დიფერენციაცია ხდება და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს უჯრედები ხდება აი ამ ბადის, იღებს ინფორმაციას და გადასცემს ინფორმაციას. ეხლა თქვენ აქ ხედავთ, თქვენს ჰიპოკამპში წარმოიქმნება ახალი ნეირონები, მე ამის გარანტიას გაძლევთ. და იმედია ეს ნეირონები დაგეხმარება თქვენ დაიმახსოვროთ ის, რაზეც ჩვენ ახლა დღეს ვლაპარაკობთ. და მართლაც ჩვენ შეგვიძლია ეს ექსპერიმენტულად დავამტკიცოთ, როდესაც უჯრედი იყოფა, დნმ-ის რეპლიკაცია ხდება ამ დროს, გაყოფა და თუ ჩვენ შევიყვანთ ხელოვნურ ნივთიერებას, ბრომდიოქსიურიდინს, მისი ინკორპორირება მოხდება დნმ-ში და შემდეგ ანტისხეულით შეგვიძლია ამ უჯრედის დეტექცია, რომელიც გაიყო ამ ბრომდიოქსიურიდინის შეყვანის შემდეგ. ამ გზის საშუალებით ადამიანებში, ეს ადამიანის ტვინია, შეყავდათ BRDO, ის სიმსივნური პაციენტი იყო და უჯრედების დაყოფის სიხშირე უნდა განისაზღვრათ. მაგრამ შემდეგ, როდესაც პაციენტი გარდაიცვალა, მოხდა მისი ტვინის დაჭრა და აღმოჩნდა, რომ ძალიან ბევრი უჯრედებია, ეს არის ჰიპოკამპში და ასევე სუბვენტრიკულარულ ზონაში, რომლებშიც მოხდა ამ ბრომდიოქსიურიდინის ინკორპორირება და რომლებიც არის ნეირონები. ანუ რეალურად, პრაქტიკულად დამტკიცებული იქნა, რომ ნეირონები წარმოიქმნება ზრდასრულ ადამიანში, ანუ ჩვენს ტვინში. რაც ფანტასტიკა იყო ადრე.
ეს გახლავთ ერთ-ერთი ჩვენი კოლეგა და მეგობარი იონას ფრიზენი კაროლინსკას ინსტიტუტიდან უაღრესად ნიჭიერი და უაღრესად ძლიერი მეცნიერი და მან სწორედ ფანტასტიკური რამ მოიფიქრა. როდესაც ხდებოდა ატომური ბომბის გამოცდა ზედაპირზე, ეხლა იცით რომ გამოცდები ყოველთვის მიწის ქვეშ ხდება, რადიაციის დონე ატმოსფეროში ფანტასტიკურად მატულობდა. ეს იყო დაახლოებით 50-იანი წლების ბოლოს და შემდეგ შეწყვიტეს სადღაც 60-იანი წლების 70-იანი წლების დროს და ნელ-ნელა გრადუალურად დაიწყო C14-ის ატმოსფეროში რაოდენობამ შემცირება. მან მოიფიქრა ფანტასტიკური რამე, რომ როდესაც უჯრედი იყოფა და ახალი დნმ წარმოიქმნება, C14-ის ინკორპორირება ხდება დნმ-ში. ანუ ჩვენ თუ ავიღებთ უჯრედს, გამოვაცალკევთ ბირთს უჯრედიდან და გავზომავთ რა რაოდენობის არის C14, მაშინ ჩვენ შეგვიძლია დავადგინოთ გარდაცვლილი ადამიანის თვინდა. ჩვენ შეგვიძლია დავადგინოთ თუ როდის დაიბადა ეს უჯრედი. ზუსტად მასე მან აიღო ტვინის ნეირონები, გამოაცალკევა ბირთვები გარდაცვლილი ადამიანიდან, იცოდა როდის დაიბადა ეს ადამიანი, კონტროლი უქონდა მისი და განსაზღვრა რა რაოდენობის C14 იყო მოცემული ნეირონების ბირთვებში. და დადგინდა რომ სწორედ ჰიპოკამპი, ის სტრუქტურა, რომელზეც მე თქვენ გესაუბრეთ, გაცილებით დიდ რაოდენობას შეიცავდა რადიოაქტიული C14-ის და ზუსტად კორელირება ხდებოდა ატმოსფერულ C14-სა და ტვინში არსებულ ნეირონებში არსებულ C14-ში. ეს იყო გადასარევი ექსპერიმენტი, რომელმაც აჩვენა, რომ ჰიპოკამპში ხდება ეს მოვლენები. შემდეგ ჩვენ ერთობლივი შრომა ქონდა, გავიმეორთ Nature Neuroscience-ში გამოქვეყნდა ეს და ქერქშიც ნახეთ ხდებოდა თუ არა მსგავსი რამ, მაგრამ ქერქში თურმე ახალი ნეირონები არ წარმოიქმნება. ანუ ქერქში მე გაჩვენეთ რომ შეიძლება მოხდეს ამ დენდრიტების და გამონაზარდების ძალიან დიდი ცვლილება, მაგრამ ახალი ნეირონების წარმოქმნა არ ხდება. ხოლო ჰიპოკამპი ის სტრუქტურა, რომელიც მეხსიერებაზე არის პასუხისმგებელი, ძალიან პლასტიურია და მუდმივად შეიძლება მოხდეს ახალი ნეირონების წარმოქმნა. აი ზუსტად ის კორელაცია, რომელზეც მე მოგახსენეთ. ეხლა ნეიროგენეზი შეიძლება ითქვას, რომ განაპირობებს მეხსიერებას, მაგრამ აი სუბოლო მონაცემები ჩარშანდელი გამოკვლევა ჩატარდა, როდესაც არის ძალიან მაღალი დონე ნეიროგენეზის, მაშინ შენარჩუნება ინფორმაციის არის ძალიან დაბალი. როდესაც არის ძალიან დაბალი დონე ნეიროგენეზის, მაშინ დამახსოვრებაც შენარჩუნებაც არის დაბალი დონის. თურმე ირკვევა, რომ საშუალო დონის ნეიროგენეზი, ანუ არც ძალიან ბევრი ახალი ნეირონების წარმოქმნა და არც წარმოუქმნელობა განაპირობებს იმას, რომ ჩვენ შეგვიძლია ვისწავლოთ და შევინარჩუნოთ ინფორმაცია ძალიან სტაბილურად. რა თქმა უნდა, ჩემი დარგი არის პათოლოგიები და ერთ-ერთი პათოლოგია არის ალცჰაიმერის დაავადება. ეს არის დაავადება, რომელიც იწვევს მეხსიერების დაქვეითებას. ხშირად სკლეროზს უძახით ამ დაავადებას, მაგრამ ეს სკლეროზი არ არის, სკლეროზის სხვა რამ არის, ეს არის გადაგვარება ქსოვილის. ამ დროს ხდება ქსოვილის გადაგვარება, მაგრამ ალცჰაიმერის დაავადება, ეს არის ამნეზიის ერთ-ერთი დემენციის ერთ-ერთი ფორმა. და სწორედ ამ ალიოს ალცჰაიმერმა აღმოაჩინა, რომ გარკვეული პათოლოგიური მდგომარეობების დროს ხდება მეხსიერების დაქვეითება. სხვადასხვა სიმპტომებია, ამას ნუ განვიხილავთ ახლა და რა ხდება? ეს არის ჯანმრთელი ტვინი და მისი იგივე ასაკის ალცჰაიმერის დაავადებული ტვინი. თქვენ ხედავთ, რომ შემცირება ხდება, შეჭმუხნა ხდება ამ ტვინის. თუ გავჭრით ამ ტვინს და დავაკვირდებით, ხედავთ, რომ აი აქ არის ჰიპოკამპი განლაგებული, გადაგვარება ხდება ჰიპოკამპის, პარკუჭები იზრდება და შეჭმუხნა ხდება, ანუ მცირდება მოცულობა ტვინის. და ეს თავისთავად არის იმის საფუძველი, რომ სხვადასხვა ნივთიერებების დაგროვება ხდება ქსოვილში, ეს თვითონ უჯრედებში, ასევე უჯრედშორის სივრცეში ბეტა ამილოიდური გროვები ხდება პროტეინების და აი ეს უკვე სურათი არის, ფაქტიურად, რეალურად ალცჰაიმერის დიაგნოზირება დღეს შეიძლება მხოლოდ გარდაცვლილი ადამიანის ტვინის შესწავლის დროს, როდესაც დაადგენენ, რომ აი ეს ფოლაქები და ეს ჩართულობები არის უჯრედებში. და ეს პათოლოგია დღეს ითვლება, რომ თუ ხანგრძლივად ვიცოცხლეთ, ყველა ჩვენგანს დაემართება. უბრალოდ ბევრი ჩვენგანი გარდაიცვლება მანამდე, სანამ განუვითარდება ალცჰაიმერის დაავადება.
მაგრამ ბევრ ჩვენგანს განუვითარდება ეს დაავადება და ეს ეგრეთ წოდებული პანდემიური დაავადება რეალურად მთელს მოსახლეობას ეხება და ბუნებრივია რომ ბევრი კითხვები ჩნდება რეალურად ჩვენ არ ვიცით რა არის გამომწვევი მიზეზები არის გარკვეული გენეტიკური თეორია გარკვეული სტრუქტურული თეორიებიც მაგრამ ფაქტად რჩება რომ დღეს ჩვენ რეალურად ამ დაავადების მკურნალობის ან დაცვის მექანიზმები არ გაგვაჩნია. მე როგორც ღეროვანი უჯრედების სპეციალისტი, რა თქმა უნდა, მაინტერესებს ეს დაავადება, მაგრამ სამწუხაროდ ეს დაავადება სხვა ნევროლოგიური დაავადებებიდან განსხვავებით, ბევრ სხვადასხვა ტიპის ნეირონს მოიცავს და ტვინის მრავალუბანში ხდება. ამიტომ იდენტიფიცირება საკმაოდ ძნელი არის იმ სამიზნესი, რათიც ღეროვან უჯრედებით შეგვიძლია ვიმოქმედოთ. ტვინში ჩვენ გვაქვს ქოლინერგული ეგრეთ წოდებული ერთი ტიპის უჯრედები, რომლებიც მონაწილეობენ მეხსიერებაში და ჩვენ შეგვიძლია რომ ღეროვანი უჯრედებიდან დღეს შევქმნათ ქოლინერგული ნეირონები. ეს პრობლემა არ არის, მაგრამ პრობლემა არის ის, რომ ჩვენ არ აგვაქვს ის სამიზნე უჯრედები, თქვათ ჰიპოკამპის უჯრედები, რომლებიც გადაგვარდება, ის უჯრედები უნდა აღვადგინოთ იმისთვის, რომ ქოლინერგულმა უჯრედებმა მიიღონ მათგან ტროფიკული ნივთიერებები და იარსებოს. ანუ ძალიან რთული პროცესია ეს. თეორიულად შესაძლებელია ღეროვანი უჯრედებით მათ ამ პრობლემასთან ბრძოლა, მაგრამ დღეს რეალურად თუ ვინმე გეტყვით, რომ მეხსიერების დაქვეითებაზე ჩვენ შეგვიძლია ღეროვანი უჯრედებით რამე გავაკეთოთ კლინიკაში, დამერწმუნეთ, რომ ის გატყუებთ, ამის გაკეთება დღეს შეუძლებელია, მაგრამ თეორიულად მომავალში იმედია ჩვენ ამის გაკეთება შეგვეძლება. ბოლოსკენ მიდის ჩემი პრეზენტაცია და მინდა ვთქვა, რომ მეხსიერება დაკავშირებულია ძალიან მჭიდროდ სწავლასთან. მაგრამ განსხვავებაც არის. სწავლა არის პროცესი, რომლის საშუალებითაც ჩვენ ვიღებთ ცოდნას სამყაროს და გარემოს შესახებ და შესაბამისად ცვლით ჩვენს ქცევას. იმის და მიხედვით თუ რა ინფორმაციას მივიღებთ. არსებობს ესეთი ცნება ასევე კოლექტიური მეხსიერების ცნობა. ჩვენ ინდივიდუალურ მეხსიერებაზე ვლაპარაკობთ, მაგრამ საზოგადოება ასევე აყალიბებს კოლექტიურ მეხსიერებას, რომელიც მნიშვნელოვან როლს თამაშობს საზოგადოების განვითარებაში და საზოგადოების ქცევაზე. ისე როგორც ინდივიდი იმის და მიხედვით თუ რა ინფორმაცია აქვს, რა აქვს მეხსიერებაში, სხვადასხვანაირად იქცევა, სხვადასხვა საზოგადოება ერთი და იგივე პირობებში შეიძლება სულ სხვადასხვანაირად მოიქცეს. ამდენად მეხსიერების განზოგადება საზოგადოებაზეც შეიძლება. და ამ საზოგადოებრივი ცნობიერების, მეხსიერების გადაცემა ხდება თაობიდან თაობაში. ეს ფორმა ადრეულ საზოგადოებაში იყო ზეპირსიტყვიერება, შემდეგ როდესაც დამწერლობა შემოვიდა, უკვე დამწერლობის საშუალებით ხდებოდა ცოდნის და ინფორმაციის გადაცემა. და დღეს შეიძლება ითქვას, რომ აი ეს აუდიოვიზუალური მედია და კომპიუტერული ინფორმაცია, რაც არსებობს და რაც ჩვენი საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილია დღეს, შეიძლება ითქვას, რომ ადამიანის გარეთ არსებული მეხსიერება, რომელიც საზოგადოებაზე ძალიან დიდ გავლენას ახდენს. და ბოლოს დამწერლობამდეც რა თქმა უნდა არსებობდა ცოდნა და იმის და მიუხედავად, რომ ვერც ზეპირსიტყვიერად, ვერც დამწერლობით მისი გადმოცემა ჩვენამდე ვერ ხდებოდა, ეს ინფორმაცია ინახებოდა. და ზუსტად ეს ინფორმაცია ამ არტეფაქტების სახით, რომელიც მიწაში არის ჩადებული და რომელსაც არქეოლოგები და პალეობიოლოგები მოიპოვებენ, დღეს ჩვენ უკვე ვცდილობთ დეკოდირება მოვახდინოთ და ის ინფორმაცია, რაც დევს ამ არტეფაქტების მეხსიერებაში, ამოვიღოთ და გავარკვიოთ თუ რა ხდებოდა და როგორ ხდებოდა წარსულში და წარსულის კიდევ იქით წარსულში. ამაზე უკვე ჩემი კოლეგა ბატონი დავითი გესაუბრებათ. ძალიან დიდი მადლობა. ეხლა სანამ დავიწყებდე გეტყვით, რომ ჩვენ სამივე ვფიქრობთ, რომ ჩვენი მეხსიერება გვაქვს და ჩვენ არ დაგვიწყია მეხსიერების შესწავლა, შეგვიძლია გითხრათ, რომ ამაში აბსოლუტურად ერთიანად ვართ და ძალიან დიდი ხნის წინ ჩვენამდე კაცობრიობა დაინტერესდა და როგორც ბერძნულ მითოლოგიაში, ისე უკვე ბერძნულ ლიტერატურაში ჯერ კიდევ ესქილედან არის, რომ მეხსიერება სიბრძნის დედა და ძალიან ბევრ სხვადასხვა
გამოსახულებებში ჩანს, რომ ჯერ კიდევ ძალიან ადრე ანტიკურ ეპოქაში უკვე იცოდნენ მნიშვნელობა მეხსიერების, ცოდნის და მე დავამატებდი, რაც ზაზამ ბოლოს დაამატა, ეს არის გაზიარება. ნებისმიერი ცოდნის მართვა, რომელიც დღეს არსებობს როგორც კომპიუტერულ სისტემაში, თუ გნებავთ სამხედრო ინდუსტრიაში, ნებისმიერ შემთხვევაში გაზიარების და შემდგომში მართვის გარეშე რჩება მკვდრად. შესაბამისად, ამის მნიშვნელობა იგივე აქ ეს დარიუსის ის გახლავთ ერთ გამოსახულება, სადაც ხედავთ, რომ ჯერ კიდევ ციფრებით ხდება ინფორმაციის შენახვა და აქ კიდე თუ შევადარებთ არა ამ გამოსახულებებს ანტიკური გამოსახულებას თანამედროვეობიდან, მე მგონი დიდი განსხვავებას ვერ ვხედავთ. ასე რომ ჩვენ არ მოგვიგონია, ჩვენამდე იყო და ჩვენი ამოცანა არის, რომ შევხედოთ სხვადასხვა კუთხით. ჩემი პროფესია ბუნებრივია ბევრად ჩამოუვარდება თავისი ზუსტი და მნიშვნელობით ბიოლოგიას, ფიზიკას, რაზეც უკვე ვისაუბრეთ, მაგრამ ჩვენ ძალიან დიდი სურვილი გვაქვს, რომ კულტურული მემკვიდრეობის და საერთოდ მემკვიდრეობის კვლევა იყოს უფრო და მეტად დაკავშირებული და ინტეგრირებული ზუსტ მეცნიერებებთან. სწორედ მათი საშუალებით მე პირდაპირ ვიტყვი, სწორედ ფიზიკის საშუალებით ჩვენ ახერხებთ ასაკის განსაზღვრას ხშირად და ბიოლოგიის საშუალებით სწორედ პროცესების აღდგენა. და ის რომ მეხსიერება სიბრძნის დედა, ამას ჩვენი პირველ ყოფილებიც როგორც ხედავთ უკვე ხვდებოდნენ და იმახსოვრებდნენ. და მე მინდოდა ერთი მაგალითი მომეყვანა თქვენთან, სწორედ იმ კვლევებიდან, რომელსაც ჩვენ ვაწარმოებთ და სანამ უშუალოდ გადავალ და ვიტყვი ზუსტად, რატომ მინდოდა ამის ჩვენება ამ მაგალითის, რამდენიმე წუთი დავბრუნდები დმანისში და დმანისი თავისი მნიშვნელობით გახლავთ, მე ვიტყოდი ერთ-ერთი უნიკალური ცოდნის არქივი. ისევე როგორც ბატონმა გიამ ძანა, რომ სადღაც ჩვენ ვერ ვხედავთ, ჯერ რა უნდა შევისალოთ და რას ვნახულობთ, ასევე დამერწმუნეთ არქეოლოგიური ძეგლები და განსაკუთრებით კიდევ ეს ადრეული ეპოქის ძეგლები, გახლავთ უნიკალური ცოდნის არქივი, რომ საიდანაც ინფორმაციის მოპოვება და იმის ჩვენება თუ როგორ ცხოვრობდნენ ჩვენი ადრეული წინაპრები, უზარმაზარი შემიძლია გითხრათ ველია. და დღეს ჩვენი დღევანდელი დღე ჩვენი თანაორგანიზატორია National Geographic საქართველო და უნდა გითხრათ, რომ აი National Geographic-ი თავისი ხედვით, რომელიც წარმოადგენს სწორედ გადაკვეთას, კულტურის, მეცნიერების და კვლევის, არის ერთ-ერთი საუკეთესო მაგალითი თუ როგორ უნდა შევხედოთ ჩვენ წარსულს. და როგორ უნდა შევქმნათ წარსულიდან სწორედ ის, რაც დღეს ჩვენ გვაინტერესებს და შეიძლება იმ ტიპის ინფორმაციაც იყოს მოძიებული, რომელიც განსაკუთრებულად საჭიროა. დღეს რომელიც ერთი შეხედვით შეიძლება ჩანდეს საინტერესოდ მხოლოდ მეცნიერების ვიწრო ჯგუფისთვის. ის რომ დმანისი ზოგადად და გიაც კი ახსენებს ხოლმე ზეზვას და მზიას დღეს ძალიან მნიშვნელოვანია და მიმდინარეობს აქტიური სამეცნიერო კვლევები და დღესაც ის არის წინა ხაზზე მსოფლიო მეცნიერების. ეს ადასტურებს იმას, რომ აქ კვლევები არის მნიშვნელოვანი გაგრძელდეს. მაგრამ რა ვსწავლობთ არა? დავიწყებ იმით, რომ მან შეცვალა ამ აღმოჩენებმა წარმოდგენა ადრეული ჰომოს ევოლუციის შესახებ. ანუ ჩვენი ბიოლოგიური წინაპრების და სწორედ იმ ჯგუფის, რომელსაც ჩვენ მივეკუთვნებით. და ის რომ ხუთი თავის ქალა არის ერთ ადგილას, უნიკალურ საშუალებას იძლევა განზოგადებების. და ის მეცნიერება, რომელიც ალბათ იცით და ბევრისთვის ასოცირებულია მხოლოდ აღმოჩენებთან და ალბათ უფრო ინდიანა ჯონსის ტიპის მეცნიერებასთან, ხდება ევოლუციური ბიოლოგია და ის იკავებს ძალიან მოწინავე ადგილს საერთაშორისო მეცნიერულ კვლევებში. თუ რატო ხდება ეს აი ამ შესანიშნავ ადგილას, რომელიც საქართველოს ისტორიის მატიანეც გახლავთ და ალბათ სიმბოლურია, რომ აქ ძალიან დიდი ეპოქების მეხსიერებაა შემორჩენილი და დღეს არის, როგორც გითხარით, მსოფლიო მეცნიერების წინა ხაზი.
აი რატომ კიდევ ერთხელ გავუსვავ ხაზს და რა იყო ის უკანასკნელი აღმოჩენები, რომელიც სწორედ შარშანაც კიდევ ერთხელ იყო მსოფლიო მეცნიერების წინა ხაზზე. ის რომელიც 2 წლის წინ წლინახევრის წინ გამოქვეყნდა ეს თავის ქალა, რომელმაც მოიპოვა ძალიან დიდი როგორც გითხარით აღიარება, მან აჩვენა ის რომ ჩვენ რაზეც ფიქრობდით თუ როგორ განსხვავდებიან ადრეული ჰომინიდები ერთმანეთისგან, ბრძანა რომ ჩვენი ანატომია ძალიან მინიმალურად არის განსხვავებული და შესაბამისად ტვინის აღნაგობაც. სწორედ ამ აღმოჩენებმა და სწორედ ამ აღმოჩენამ აჩვენა, რომ ის რაც დღემდე ითვლებოდა, რომ არსებობს ბევრი განსხვავებული სახეობები და ეს სახეობები არის განსხვავებული, ასე ვთქვათ, ხაზები, ევოლუციური ხაზები, აღმოჩნდა, რომ ამ ერთ აღმოჩენაში, რომელიც სხვადასხვა მეცნიერებს შეეძლოთ სამსახეობად გამოეყოთ, არის წარმოდგენილი. ამას მოყვა დისკუსია, რომელიც გრძელდება, ეს უკვე სხვა Nature-ის ფორმატში არის, მაგრამ ჩვენ ვაჩვენეთ, სწორედ ეს გახლა ჩვენი ერთ-ერთი უკანასკნელი კვლევის შედეგი, ძალიან კარგად ვაჩვენეთ, რომ როგორ შეიძლება იყოს დიდი ცვლილებები და დიდი განსხვავებები სწორედ ერთი სახეობის შიგნით და ყველა ეს მონაცემები, რაც ჩვენ დღეს გვაქვს, აჩვენებს, რომ ეს არის ერთი სახეობა და ერთი ხაზი. ანუ ეს არის ის, რაც ფუნდამენტური მნიშვნელობაა, შესაბამისად ჩვენ როდესაც ვლაპარაკობთ ინფორმაციაზე და მეხსიერებაზე, რასაც ვიღებთ, ეს არის ერთი ბიოლოგიური ჯგუფის. ხა რა შეიძლება იყოს დაკავშირებული, როგორ შეიძლება ეს, მოდი ვთქვათ, მხოლოდ ნახაზი, სადაც ჩანს ევოლუციურ ტოტზე ჩვენი ადგილი და ეს არის სწორედ ჰომოს ჩვენი ძალიან ადრეული წინაპრის პოზიცირება, მოდით ესე ვთქვათ, და როგორ შეიძლება ჩვენ ეს გამოვიყენოთ სწორედ იმ საკითხების კვლევაში, რაზეც საუბრობდნენ ბატონი გია და შემდგომში ბატონი ზაზა. ამის არაპირდაპირ პასუხს და ძალიან საინტერესო ინფორმაციას გვაძლევს ეს თავის ქალა, რომელიც თავისი მორფოლოგიით აბსოლუტურად ისეთივეა, როგორც დანარჩენი 4. და თუ მას ასე ვთქვათ, ხატრულად აღვადგენ, დაახლოებით ისევე ჩანს, როგორც დანარჩენები. მაგრამ ერთ-ერთი ნიშანდობლივია აქ, რომ არც ერთი კბილი არ არის, არც ქვედა, არც ზედა და აჩვენებს იმას, რომ ეს ინდივიდი სიცოცხლეშივე, ამ ინდივიდმა სიცოცხლეშივე დაკარგა ყველა კბილი. ანუ და კიდევ აჩვენებს თვითონ მისი კვლევა, რომ მას აქვს დაავადებების კვალი. ანუ რაც გვაძლევს ეს? ეს გვაძლევს იმის ანალიზის საშუალებას, რომ ეს სუსტი დავდომილი ინდივიდი რაღაც წლები ცხოვრობდა. როგორ ცხოვრობდა? ამის ანალოგები არ მოიპოვება ნამარხებში, თანამედროვე შიმპანზეებში ერთადერთი შემთხვევა არის, სადაც ვნახეთ ჩვენ ეს უკბილო შიმპანზე, ისიც ნათელია, რომ მას ადვილია დღევანდელ ცხოვრებაში ყოფნა, ვიდრე იმდროინდელ გარემოში, როდესაც დაცებლების ირგვლივ ხარ, ზამთარის და ზაფხულის უკვე განსხვავებული ტემპერატურებია და დამოკიდებული ხარ ხორცის ტყვებაზე. ანუ მისი ანალოგია არ არის არც თანამედროვე პრიმატებში და არც ნამარხებში. ერთადერთი ეს არის ნეანდერტალელის დაახლოებით 100,000 წლის. ანუ რა შეიძლება ეს ყოფილიყო და ჩვენი მოსაზრება, რომელიც სამეცნიერო ლიტერატურაში იქნა აღიარებული, გახდათ ის, რომ ჩვენ შევეცადეთ აგვეხსნა ეს სწორედ მათი სოციალიზირობით, სოციალიზაციით. მე არ გულისხმობ სოციალისტურ წყობას დამერწმუნეთ. მინდოდა იმის თქმა, რომ ეს არის პირველი მაჩვენებელი ჯგუფის ცხოვრების და ერთიანობის. ანუ კოლექტიური ცხოვრების. ანუ არაპირდაპირ ჩვენ შეგვიძლია და მოვძებნოთ სხვადასხვა ანალოგიები იმის ჩვენების, რომ სადღაც 1,800,000 წლის წინ უკვე ჰომინიდებს აქვთ ერთად ცხოვრების და თანაგრძნობის ნიშნები. რას ნიშნავს ახლა ეს და როგორ გამოვიყენოთ, ხომ? მე ვიტყოდი, რომ მეხსიერების ერთ-ერთი ფუნდამენტალური მნიშვნელობა და ამ მისი გავრცელების გახლავთ გადაცემა არა მარტო ინფორმაციის, არამედ ღირებულებებისაც. და დღეს მე ვფიქრობ, რომ ეს სწორედ იმის მაგალითია, როგორ არის თითქმის 2 მილიონი წლის წინ თანაგრძნობა და ერთიანობა.
და ეს ალბათ ცოტა სიმბოლური მაგალითიც არის იმისა, რომ როგორ შეიძლება წარსულის კვლევამ მოგვიყვანოს თანამედროვეობასთან და გადაგვაცემინოს კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა ღირებულებებს. ხო, შევთანხმდეთ ალბათ უბრალოდ ფორმალური ცოდნა მე მგონი არაფერს არ იძლევა, მით უმეტეს დღეს, როდესაც ესეთი განვითარებულია ელექტრონული სისტემა და ინფორმაციის მოპოვება არც ისე რთულია. შესაბამისად, მე ვიტყოდი, რომ უფრო ფუნდამენტურს და უფრო მნიშვნელოვანი გახლავთ ის, რომ ჩვენ ვიცოდეთ თუ რა დიდი მნიშვნელობა აქვს წარსულის კვლევას, როგორი შესაძლებლობები არსებობს და როგორ არის ის ჩვენთანაც. ჩვენთანაც იქ, როდესაც გია საუბრობდა, სადღაც ხდება, რომელსაც ჩვენ ვერ ვხედავთ, მაგრამ ვიცით, რომ უნდა იყოს. ზაზა აჩვენეს ბიოლოგიურ ორგანიზმს. მაგრამ არის შემთხვევები, რომელსაც ჩვენ ვითომ ვხედავთ და თან ვერ ვხედავთ. სადაც არის დაფიქსირებული ეს მეხსიერება, რომელიც კიდევ ერთხელ გაუსვავ ხაზს, არის მნიშვნელოვანი ჩვენი მომავლისთვის. და ეს კვლევებიც, წმინდა ტექნოლოგიური კვლევებიც და მე ვიტყოდი, წინსვლა თლიანად ჩვენი სფეროსი არის დამოკიდებული სწორედ ტექნიკურ მეცნიერებასთან, როდესაც ვლაპარაკობთ ამა თუ იმ დალექილ ინფორმაციაზე, ხა ეს ერთ-ერთი ჩვენი კვლევა არის, არა უკბილოზე, კბილიან-დვანისზე, სადაც ნაჩვენები არის და შესაძლებელი არის დენტინის დათვლით, მიკრონებით ჩვენ აღვადგინოთ თქვათ ბიოლოგიური ასაკი. ანუ იმ ტიპის ინფორმაცია მივიღოთ, რაც ამ მეცნიერებისთვის ძალიან პრინციპული და მნიშვნელოვანია. ისიც შემიძლია გითხრათ, რომ საქართველოში არის სხვადასხვა წერტილები, სადაც სწორედ ამ მიმართულებით უნდა გავაგრძელოთ მუშაობა და როდესაც ზაზა ბრძანებს, რომ ჩვენ ეს არის არტიფაქტებში შენარჩუნებული, ეს არის ერთი ნაწილი, მაგრამ არტიფაქტებთან ერთად იგივე ქანებში და იგივე ბიოლოგიურ ორგანიზმებში არის იმ ტიპის მეხსიერება შემორჩენილი და მე ვიტყოდი, ეს არის კოდირებული მეცნიერება, რომლის დეშიფრირება არის დღეს მეცნიერების ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ამოცანა და ეს არის ჩემი კოლეგის თენგიზ მეშველიანის და კიდე სხვა ჩვენი მეცნიერების ერთობლივი აღმოჩენა ჭიათურის რაიონში, ალბათ არც გაგიგიათ, ბევრს კოტიას კლდეს ერთ-ერთი ჩონჩხი. მაგრამ ეს თავისი არტეფაქტები, თავისი მნიშვნელობით ის არაფერს არ იძლევა დიდ სურათში. მაგრამ მისი გენეტიკური კვლევა გვაძლევს ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია ზუსტად აი აქ რა ხდება სწორედ თანამედროვე ადამიანის გავრცელების დროს. ანუ ერთი რიგითი მღვიმე ჭიათურის რაიონში ინახავს თავის ქვეშ იმ ინფორმაციას, რომელსაც აქვს კაცობრიობისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა. იგივე შემიძლია გითხრათ, აი ეს ძალიან ეფექტური აღმოჩენები, რომელიც არის კახეთში ბატონ ზურაბ მახარაძის ხელმძღვანელობით და მიმდინარეობს ეს შესანიშნავი ყორღანი. გარდა იმისა, რომ ის არქიტექტურაზე და გველაპარაკება ამ ვიდ აღმოჩენებზე და ეპოქაზე, იგივე გვეუბნება, რომ აი ეს ქარვა, რომელიც არის 4300 წლის, საიდანღაც მოსულია და ეს ისევ დაკავშირებულია. ჩვენი ამოცანა, ჩვენ ლექციებისაც გახლავთ ის, რომ თქვენ მეტად გაჩვენოთ, რომ ბევრი რამის დაკავშირება არის შესაძლებელი. და როდესაც ეს მცენარეები უფრო მეტად შესწავლილი იქნება და წარმოდგენილი იქნება, ანუ მთელ ეპოქაზე შეგვიძლია ჩვენ ვისაუბროთ გადაცემაზე ინფორმაციის, რომელიც როგორც გითხარით, სრულიად განსხვავებულს და ახალს გაძლევს. იგივე შემიძლია გითხრათ მეტალზე, რა მეტალის ისტორიაზე, აი ყველა მიცით ახლა საყდრისი სამწუხაროდ უფრო სხვა მხრიდან, მაგრამ შემიძლია გითხრათ, რომ ეს არის ძალიან საინტერესო ძეგლი სწორედ მეტალურგიის შესწავლისთვის და ეს ოდესღაც შეიძლება დიდი კავშირები, სწორედ უძველესი კავშირები დაკავშირებული იყო მეტალთან და ეს უბრალოდ ზარღვი, რომელიც წარმოადგენს, ეს ოქროს ზარღვი იძლევა საშუალებას აღდგენილი იყოს ეპოქა, ქცევა და ისევ გადაცემა ამა თუ იმ მეხსიერების და შემდგომში ინფორმაციის. რატომ მოვყევი ეს მთელი ასე ვთქვათ, ტირადა იმის ჩვენებისთვის, რომ ჩვენთან იგივე ბრინჯაოს ხანის ამ შესანიშნავ ნიმუშებშიც არტიფაქტის გარდა და მისი იკონოგრაფიის გარდა ეს ვანის ნიმუშები გვაძლევს საშუალებას ვიცოდეთ თუ რა ხდებოდა იმ დროს, რა მცენარეული გარემო იყო, რა სწავდნენ იმისთვის, რომ ეს ლამპები ანთებული ყოფილიყო, როგორ კავშირში იყო იმ დროინდელ გარემოსთან და ასე შემდეგ.
ეს აჩვენებს და მისი კიდევ ერთხელ გაუსვა, მე არ მომბეზდება ამის გამეორება, სწორედ ინტერდისციპლინარული კვლევა და თანამედროვე მეცნიერების კვლევა არის ჩვენი პირველადი ამოცანა და იგივე ჩვენს ირგვლივ, აი დღეს ჩვენ ვართ თბილისის ისტორიის მუზეუმში. ალბათ ბევრს გაუვლია და ეს თქვათ ეს ადგილები უნახავს, ხო, თბილისში. ხა რო გითხრათ არქიტექტურით დიშტაბეშტილებას ახდენსო ვერ ვიტყვი, არა, მაგრამ თურმე იმის ქვეშ თქვენ ახლა რასაც ხედავთ, აი ჩვენი კოლეგა არის ბატონი მიხეილ აბრამიშვილი, რომელიც აწარმოებს ძალიან ფართო მასშტაბიან კვლევებს, რომელიც აჩვენებს, რომ იგივე თბილისში, უძველეს თბილისში, ჩვენს ქვემოთ აქვე არის აღმოჩენილი ეს ძალიან მნიშვნელოვანი არტეფაქტები, აღმოჩენილი არის ის, რომ ძველესი მეტალის, იგივე კალის შენადნობია, აჩვენებს იმ უნიკალურობას, რომ თბილისი და საქართველო მარტო სიტყვით არ არის გზაჯვარედინი და არის ადგილი, ისევ დაუბრუნდები ფუნდამენტურს, მეხსიერების ცოდნის გაზიარების ადგილი. ასე რომ ჩვენ და უნებურად ძალიან გაგვიმართლა, რომ საქართველო არის ესეთი მდიდარი და შეიძლება ძალიან ბევრი რამის შესწავლა და ბევრ რამეს ირგვლივ ხედავთ. იგივე ძალიან თანამედროვე არტეფაქტებსაც ჩვენ ვხედავთ ხშირად დაზიანებებს და მე ერთი მაგალითი მინდოდა დღეს მომეყვანა, იგივე ფიროსმანი ალბათ ყველასთვის ძალიან ახლობელია. აი ესეთი იყო ფიროსმანი, მანამდე სანამ ფიროსმანის ეს ნამუშევარი, სანამდე ჩვენი მეცნიერები, ქალბატონი მანაგაძე და ქარსელი ჩაერთვებოდნენ მის კვლევაში. ხედავთ რომ აი ამ დაგლეჯილ ნამუშევარშიც შენარჩუნებული იყო ფიროსმანის კოდით ჩადებული პროფესიული სულიც და მიღებულიც არის შედეგი და თქვენ ხელოვნების მუზეუმში შეგიძლია მივბრძანდეთ და ეს ნახოთ. ანუ ძალიან ბევრი მაგალითი შეიძლება მოვიყვანოთ, რატო გჭირდება ეს? და გჭირდება პირველ რიგში იმისთვის, რომ ვიმახსოვროთ ის, რაც არის მნიშვნელოვანი მომავლისთვის. და ამის ბევრი შესაძლებლობები, აბსოლუტურად განსხვავებული. მე ძალიან დავიღალეთ, ალბათ დიდი ხანია უკვე ვსაუბრობთ და კიდევ ერთხელ დავბრუნდებით დმანისში. აი მიმდინარეობს გათხრები, სადაც აღმოჩენილია 1,800,000 წლის ნამარხები და ისევ ჩვენ ალბათ უკვე შეგაწუხეთ თქვენ ამ აღმოჩენებზე, მივდივართ ახალ კვლევაზე და ასე შემდეგ. მაგრამ იქვე არის აღმოჩენილი მე-9 საუკუნის ქვევრი. აი რას გვაძლევს და აი ამ ქვევრის ზედაპირის შესწავლა კი გვაძლევს იმ დანალექს, რომელიც არის დაკავშირებული ღვინოსთან. ანუ ისევ იქნება ახალი ჯაჭვი ცოდნის და ინფორმაციის გადაცემის და სწორედ ეს არის ალბათ ყველაზე დიდი ხიბლი, რომ სწორედ აი ამ ავანტურაში თუ შეიძლება ითქვას და ამ მოგზაურობაში მეტი ადამიანი იყოს ჩართული და მით უმეტეს ამის საშუალება გვაქვს და ესეთი ადამიანები არსებობენ. მე მინდა წარმოგიდგინოთ, დღეს სამწუხაროდ აქ არ გახლავთ, მაგრამ ორშაბათს იქნება სწორედ ისევ National Geographic-ის და ჩვენი ერთობლივი სტუმარი, ესეთი პოლ სალოპეკი. პოლ სალოპეკი გახლავთ ერთ-ერთი მაგალითი და სწორედ ხედავთ ლექციას მოგზაურობა და მეხსიერება. ეს არის ადამიანი, რომელიც აგროვებს ინფორმაციას და მეხსიერებას ფეხით სიარულით. ის ფეხით ჩამოვიდა აფრიკიდან, წამოვიდა ეთიოპიიდან და უკვე მოვიდა საქართველოში და შემდეგი 5 წელი უნდა გააგრძელოს იმისთვის, რომ მივიდეს სამხრეთ ამერიკაში. და ყველას გიწვევთ მის ლექციაზე ორშაბათს, როდესაც ის თავის შტაბეშტილებებს მოგიყვებათ. მაგრამ მე რისი თქმა მინდა, დღევანდელი ადამიანებიც აგროვებენ მეხსიერებას. აგროვებს ის თავის მეხსიერებას თავისი დამოკიდებულებით პირველ რიგში. რომ ეს ადრენალინი, მოდით ესე ვთქვათ, ცოდნი შეიძლება იყოს შერწყმული იყოს დიდ სურვილთან და სხვებთან გადაცემასთან. ასე რომ აი ამ მსგავსი შემთხვევები მე ვიტყოდი არის იმის მაჩვენებელი, რომ დღესაც მეხსიერების გადაცემა ხდება როგორც იმ ფუნდამენტური, ძალიან განვითარებული ელექტრონულ კომპიუტერული სისტემით, ისევე ძალიან მარტივი ადამიანურით. და თუ ადამიანი ამაში მონაწილეობას არ მიიღეს, დამერწმუნეთ ძალიან გაგვიჭირდება ყველა ჩვენთაგანს და რაც სწრაფად გავიგებთ ამას და განვავითარებთ, დამერწმუნეთ ძალიან კარგია ეს. კარგია ამ კედლებისთვის, კარგია ამ კედლების გარეთ, კარგია აი ამ ბავშვებისთვის, რომლებსაც ჩვენ შეგვიძლია მეცნიერება ვაჩენვენოთ და შევახოთ.
ჩვენი ლექციების ფუნდამენტური ამოცანა ეს გახლავთ. ალბათ დამერწმუნებიან ჩემი მეგობრები, რომ ჩვენ არა გვაქვს პრეტენზია, რომ ჩვენ განსაკუთრებულ რამეს გიყვებით. ჩვენი სურვილი არის, რომ თქვენ ეს 2 საათის განმავლობაში იყოთ მეცნიერებასთან ერთად და თუ აქედან წაბრძანდებით და ასევე იფიქრებთ მეცნიერებაზე, იფიქრებთ იმაზე და ვიფიქრებთ ყველა ერთად იმაზე, რომ ჩვენ შეგვიძლია მომავალ თაობებს ეს გადავცეთ. ჩვენი დაწესებულება და ჩვენი მთლიან ნაწრე მზად არის და ანხორციელებს სხვადასხვა ტიპის საგანმანათლებლო პროექტებს და სწორედ ერთ-ერთი არის ის, რომ შეეხო შენ წარსულს. და წარსულთან შეხება და მისი შეცნობა არის საფუძველი სიყვარულის წარსულის. და ჩვენ თუ ამას ვერ შევძლებთ, დამერწმუნეთ, სხვებზე გადაბრალება არასდროს არაფერს არ მოგცემს. ასე რომ მაპატიეთ, არ ჩამითვალოთ ეს დიდაქტიკაში, ეს არის სურვილი იმისა, რომ აი აქ როგორც დღეს საღამოს დათმეთ თქვენ შაბათის საღამო და მოხვედით აქ, რომ ეს იყოს სისტემატური და ეს ხდებოდეს სხვადასხვა ადგილებში. და კიდევ ერთხელ მინდა ყველას ძალიან დიდი მადლობა გითხრათ, რომ მობრძანდით იმისათვის, რომ ჩვენ ერთად შევძლოთ, რომ ეს სლოგანად არ დავტოვოთ, მეცნიერების და ხელოვნების სინთეზი იძლევა კულტურას. რომ ეს იყოს ჩვენი ყოველდღიურობის ნაწილი და დღეს განსაკუთრებით, როდესაც ჩვენ პირველ რიგში ღირებულებების დაფუძნება გვჭირდება, ყველამ ერთად მივიღოთ ამაში მონაწილეობა. ძალიან დიდი მადლობა ყველას.